დილა მშვიდობისა დღეს 24 ივნისია 2019 წელი და საქართველოს ტერიტორიის მეხუთედი რუსეთის მიერ ოკუპირებულია. ეს ტევპირველია და მომდევნო 3 საათის მანძილზე საინტერესო ამბებს გიმზადებთ BMG-ს გუნდთან ერთად. ვიქნებით მაქსიმალურად პრინციპულები და მაქსიმალურად დავიცავთ ორივე ლეგიტიმური ინტერესს ქვეყნის სუვერენიტეტს და მოქალაქეთა ეკონომიკურ კეთილდღეობას. ესეთია მთავრობის ერთადერთი ფაქტობრივად და ოფიციალური პოზიცია. ირაკლი ჩიქოვანის მოკლე განცხადების მეტი არც არაფერი მოგვისმენია ბოლო რამდენიმე დღეა. ამასობაში რა ხდება საქართველოში რუსული ავიაკომპანიები, რომლებიც საქართველოს მიმართულებით ასრულებდნენ რეისებს 8 ივლისიდან ფრენებს შეწყვეტენ, მგზავრებს კი წინასწარ შეძენილი ავიაბილეთების საფასურს დაუბრუნებენ. ჩვენი მხარის არაპრინციპულობა მიგვიყვანა იქამდე, რაც დღეს ხდება. ეს Georgian Airways-ის დამფუძნებელმა თამაზ გაიაშვილმა რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს განცხადებაზე კომენტირებისას თქვა. ამავე დროს თბილისი-ერევანი-მოსკოვის სანქციების გამო Georgian Airways-ი ტრანზიტული რეისებისათვის ემზადება. შემოყვან ტუროპერატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ზია თაბაგარი შეფასებით კრიზისი გადაევლის მალე თუ სწორად ვიმოქმედებთ. არსებულ და შესაძლო პრობლემებთან გასამკლავებლად აქტიურია ბიზნესი. აქტიურობს საზოგადოება და არაერთი საინიციატივო ჯგუფი. ამუშავდა საიმისოდ, რომ საქართველოში უფრო მეტი უცხოელი ტურისტი შემოვიდეს. TBC ბანკი მზად არის თითოეულ კლიენტთან და პარტნიორთან, რომელიც ტურიზმის ინდუსტრიაში საქმიანობს, ინდივიდუალურად იმუშაოს და მათ საჭიროების მიხედვით მხარდაჭერა გაუწიოს. იანვარ-მაისში ელექტროენერგიის იმპორტი 4,8%-ით არის გაზრდილი. 2019 წლის პირველ 5 თვეში იმპორტი რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან განხორციელდა. EBRD ქართული მეფრინველეობის ფერმის დაფინანსებას უკვე ოფიციალურად ადასტურებს 4 მილიონი ევროს ოდენობის ზესხს კომპანია ჩირინა წარმოების გაფართოებისათვის და იმპორტის ჩანაცვლებისათვის მოიხმარს. ფრანგული ტექნიკით დამზადებული საუტაჟის სამკაულების შემდეგ ირდამ უკვე ტყავის ჩანთების წარმოება დაიწყო. სპარსეთის ყურეში კი ვითარების ესკალაციის გამო ნავთობზე ფასები კვლავ იზრდება. ოქროს ფასმა 2014 წლის აგვისტოს შემდეგი ყველაზე მაღალ მაჩვენებელს მიაღწია. ნიუ-იორკის კომექსის ბირჟაზე ფიუჩერსის ღირებულება 2,5%-ით გაიზარდა. ტროას უნციის ფასმა კი $1,395 და 35 ცენტი შეადგინა. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა ავიაციამ გაზრდილი სამხედრო აქტიურობების გამო ამერიკულ კომპანიებს სპარსეთის ყურეში ფრენები აუკრძალა. დილა მშვიდობისა პუტინის საძულველი ქვეყნის საქმიან მაყურებლებს წარმატებული და ბედნიერი დღე მინდა გისურვოთ ყველას მაყურებლებსაც და მთელ მსოფლიოში ყველას მათ, ვინც საკუთარ სახელთან და გვართან ერთად ზუსტად იცის, რომ ოკუპანტი მტერია და ეს ოკუპანტი საქართველოს შემთხვევაში ჩრდილოელი მეზობელი რუსეთია. მეზობლებს არ ირჩევენ, ვერც ცვლიან და ისტორია აჩვენებს, რომ არც გამოსწორება შეიძლება მათი. მე დღეს ისტორიას არ მოგიყვებით, არც საუკუნეების წინანდელს გადავწყვეტები და არც სულ რაღაც ათეული წლის უკანანდელ ეკონომიკური ემბარგოს ეტაპებს გადახსენებთ. მიზეზი მაშინაც ისეთივე თითიდან გამოწვეული იყო და რა ხდებოდა 2005 ბოლოდან მოყოლებული, ამას BMG-ს მკითხველი და მაყურებელი უკვე გადაიკითხავდა და ნახავდა კიდეც. დღევანდელ საქმიან დილაში ბევრს ვისაუბრებთ მომავალზე. ქვეყნის ეკონომიკის მომავალზე, რომელიც მაქსიმალურად უნდა იყოს დაშორებული რუსეთისგან და ჯერ ამისთვის გასაკეთებელი კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს. ვისაუბრებთ იმ სცენარებზე, რიცხვებზე, ოფიციალურ სანდო სტატისტიკაზე, რასაც დღევანდელი ეკონომიკა გვაძლევს და რაც მარტივად დათვლადია. საამისოდ სტუმრებიც ბევრ საინტერესო და განსხვავებულ ანალიზს შემოგთავაზებენ და არც ჩვენ ჩამორჩებით. მოდით მივუყვეთ და დავიწყოთ რა ხდება დღეს საქართველოში. დღეს ვართ რეალობის წინაშე, როცა ვიცით, რომ დაახლოებით 2 კვირაში რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ფრენები ვლადიმერ პუტინის განკარგულების საფუძველზე იკრძალება. მიზეზებს არ ჩავყვები, საბაბად კი ნათქვამი იყო, რომ თურმე ქართული ავიაკომპანიების უსაფრთხოება მათთვის პრობლემაა. ესეც ვიცით, რომ ბოდვაა, სრული ბოდვა და ამ ნაბოდვაში, რაც ამ დღეების განმავლობაში ვიღაცების სტრესსა თუ თურმე გამიზნულ თავდასხმებზე რუსული მედია საშუალებებით ისმოდა, ისე ცოტა უხერხულიც არის, ზოგიერთ მათგანს მედია უწოდა, მაგრამ რა ვქნათ. მოკლედ, ვლადიმერ პუტინმა 390 განკარგულებაში აი რა დაწერა და რა ჩაატია სულ რაღაც 5 პუნქტში. პირველ პუნქტში წერია, რომ როგორ გეგმავს რუსეთის ფედერაცია თავისი მოქალაქეების და საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების დაცვას და პირველ პუნქტში არის ყველა სახელმწიფო სამეწარმეო, კომერციულ და საჯარო უწყებაზე გაფრთხილება, რომ 8 ივლისიდან დროებით შეწყდება ავიამიმოსვლა რუსეთის
ფედერაციიდან საქართველოს მიმართულებით, ანუ იქიდან აქეთ. ეს ეხება ყველა ტიპს, მათ შორის კომერციულ ტვირთებსაც. განკარგულების მეორე პუნქტით რუსეთის პრეზიდენტი უკვე მიმართავს რუსულ ტუროპერატორებს და სააგენტოებს, რომ 8 ივლისს სასამოქმედებელი საანქციის გამო თავი შეიკავონ თავისი პაკეტების მიღებისაგან რუსეთის მოქალაქეებისათვის, რადგან საჰაერო გადაზიდვებზე სანქციები იქნება. ის სანქციები თავად რომ დააწესეს. მესამე და მეოთხე პუნქტებით უკვე საკუთარ განკარგულებაში პუტინი თავის მთავრობას ავალებს, რომ მიხედონ რუსეთის მოქალაქეებს. უზრუნველყონ მათი დაბრუნება სამშობლოში, ანუ რუსეთში და ამ თემაზე საჭიროების შემთხვევაში უკვე საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოების საკითხზე კოორდინაციაც იქნება. და მეხუთე პუნქტი ყველაზე მოკლეა და ადასტურებს, რომ ეს განკარგულება უკვე ძალაშია 21 ივლისიდან. გრძელ ვადაში ამ 5 პუნქტს ძალიან ბევრი შრომა და სკრუპულოზურად გათვლილი გადაწყვეტილებები უნდა დაუპირისპიროთ. ამაში რა თქმა უნდა სახელმწიფოს როლი განსაკუთრებით დიდია და შეუცვლელად მნიშვნელოვანია ბიზნესის ერთგულებაც საკუთარი ქვეყნის და ღირებულებების მიმართ მათ შორის. ასეთი გავრილობის ღამემდეც ბევრი იყო ღიად ამის დემონსტრირება, მას შემდეგაც არც ისე ბევრს გასჭირვებია. მოკლედ თბილისის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ გავრილობის ღამის მოწყობამდე ღიად მოუწოდა საზოგადოებას და ღია ტექსტით დაწერა: არა ოკუპაციას, გაუმარჯოს ერთად დგომას საქართველოს თავისუფლებისათვის. ემბარგოს პირველი გზავნილისთანავე კი იყო შეთავაზება რუსული ავიაკომპანიების მიერ ფრენების შეჩერების გამო ქართული ტურიზმის ინდუსტრიის დახმარებისათვის. ხაზარაძე კიევი-თბილისის მიმართულებით Georgian Airways-ის 10 რეისის დაფინანსებას თავაზობს. ღიად გააპროტესტებს ბიზნესმენებმა რომან ფიფიამ და დიმიტრი აბდუშელიშვილმა რუსი კომუნისტის პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე გამოჩენა სათუთი ჯანმრთელობის მქონე გავრილოვის საქართველოს პარლამენტში ყოფნა და მოკლედ ასე შემდეგ. აუცილებელია დივერსიფიკაცია, წინააღმდეგ შემთხვევაში რისკები ყოველთვის იქნება. ეს არის ამოსავალი ჩრინას დამფუძნებლისათვის, საქართველოს სტაბილური და მდგრადი განვითარებისათვის. სწორი აქცენტები არც დიოს დამფუძნებელს თამას დაუშვილს შეშლია, ხმაურიანი პოლიტიკული ერფერით და მოწოდებებით იყო ვასილ სოფრომაძის მიმართვაც. მსხვილი ბიზნესი ემზადება, ფიქრობს და გეგმავს უფრო თხილებმა და რეალისტებმა არც თავში დაუშვეს შეცდომა საიმისო, რომ რუსული ბაზარი ყოფილიყო კრიტიკული მნიშვნელობის საქმის მომგებიანობისა და წარმატებისათვის, მაგრამ მომავალში კიდევ ბევრი იქნება ამისთვის საშრომი. დიახ, ზარალი იქნება, პრობლემებიც გვექნება, მაგრამ ყველაფერი მაინც სწორ გადაწყვეტილებებზეა და შესაძლებლობაზეა დამოკიდებული. ჩვენ კი დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს შეგვიძლია. მთავარი მონდომება. შეგვიძლია, იმიტომ რომ სრულად გასაოცარი იყო ყველა ტიპის ბიზნესისა თუ ინდივიდუალური ადამიანის მონთომება პირველი აკრძალვის შემდეგ საკუთარი პროტესტი ეთქვათ ხმამაღლა. ასეთი ბევრი იყო, ძალიან ბევრი და ალბათ ყველას ვერ ჩამოთვლით, მაგრამ რამდენიმე სხვას მაინც გაგაგონებთ. ამ ინფორმაციის არაჩვეულებრივად თავმოყრისათვის კი უნჯის დავიხმარ. ჩარტერის დაფინანსება არ შეუძლიათ, მაგრამ გააკეთეს ის, რაც შეძლეს. მაგალითად, სასტუმრო მეხუთე სეზონმა, რომელიც ყაზბეგში მდებარეობს, გადაწყვიტა, რომ ოკუპაციის გადასახადი დააწესოს. რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც პუტინის იმპერიალისტურ რეჟიმს არ დაგმობენ, 20%-ით გაუწვირდებათ მომსახურება. იმის გარდა, რომ კაფე გარდენსი მომხმარებლებს რუსულენოვან მენიუს არ სთავაზობს, გადაწყვიტა ოკუპაციის გასაპროტესტებლად 20%-ით გაზარდოს აკაც გადასახადი რუსი მოქალაქეებისათვის. განსხვავებული მიდგომა შეარჩია თასმების კომპანია ნაირმა, მათ ფასის 20%-ის გაზრდის ნაცვლად 20%-იანი ფასდაკლება შესთავაზეს მომხმარებლებს, რომლებიც ღიად აღიარებენ და იტყვიან პუტინ ხუილოს. სამშენებლო კომპანიამ ჰორიზონტს გრუპმა ბათუმმა გამოაცხადა, რომ მათ კომპლექსში ბინას ვერ შეიწეს ვერც ერთი მოქალაქე, რომელიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. კომპანია მომხმარებლებს თავაზობს კონტრაქტს, რომლითაც მხარეები აფხაზეთისა და სამაჩაბლოს საქართველოს ტერიტორიად მიიჩნევენ. ზოგიერთმა კომპანიამ პასუხად რადიკალური ზომების გატარებაც გადაწყვიტა და საერთოდ უარი უთხრა რუს მომხმარებლებს. მათ შორისაა კომპანია რემაქს კაპიტალი. კომპანიის გუნდი ამბობს, რომ რუსეთის მოქალაქეებს არ გაუწევენ საბროკერო მომსახურებას საქართველოში უძრავი ქონების შესაძენად. ზოომაღაზიების ქსელმა ზოომარტმა კი გადაწყვიტა, რომ რუსული პროდუქცია ამოიღოს. ჯამში 50-მდე დასახელების პროდუქცია საუბარი. კომპანიაში კი ამბობენ, რომ გადაწყვეტილება მართალია დაგვიანებულია, მაგრამ მაინც სწორი. გარდა ამისა, საჩუქრად გადასცემენ დარჩენილ მარაგს ცხოველების თავშესაფარს.
მოკლედ გამოხმაურებები ბევრია, საიმედოც და სასიამოვნოც. საიმედო იმის, რომ მტერთან გამკლავებას შევძლებთ. საოცარი სიჩქარე დააორგანიზეს, მათ შორის ახალგაზრდება საქართველოს მხარდამჭერი სარეკლამო სოციალური მედია კამპანიები. სოციალურ ქსელში Facebook-ში შეიქმნა საჯარო ჯგუფი, რომლის ავტორებმაც საქართველოს ტურიზმის მხარდამჭერი კამპანიის დაწყება და ქვეყნის პოპულარიზაცია დაიწყეს. ვეხმიანებით მიმდინარე მოვლენებს, რაც უკავშირდება ქვეყნის ტურისტულ იმიჯის საფრთხის ქვეშ დაყენებას და სურს მოგიწოდოთ, დავიწყოთ აქტიური სოციალური კამპანია გაატარეს ზაფხული საქართველოში. ამ კამპანიის მიზანია ხელი შეუწყოთ ქვეყნის პოპულარიზაციას, მოვიზიდოთ ტურისტები და დავანახოთ მსოფლიოს ქვეყნის რეალური ტურისტული პოტენციალი. კამპანიის განმავლობაში კი აქტიურად გავაზიაროთ ქვეყნის საიმიჯო ვიდეორგოლები და ბლოგპოსტები ჰეშტეგით Spend your summer in Georgia. ამბობენ თავად ამ ჯგუფის ადმინისტრატორები. ჯგუფის წევრთა რაოდენობა რამდენიმე ათასია უკვე და ისინი უფასო საცხოვრებელს და სხვადასხვა სერვისს თავაზობენ ადამიანებს, რომელთაც ქვეყანაში ვიზიტი სურს. ასევე აზიარებენ საიმიჯო ვიდეორგოლებს და ფოტომასალას ქვეყნის ღირსშესანიშნაობების შესახებ და ასე შემდეგ. სურვილი არის ძალაც და ენერგიაც საიმისოდ, რომ მორიგ საჩუქარს ოკუპანტისაგან გავამკლავდეთ. ახლა მნიშვნელოვანი ხელისუფლების სწორი სტრატეგია და სწორი კომუნიკაცია, სწორი ქმედებები და სწორედ შესრულებული ამოცანები. მათი რაოდენობა კი ძალიან ბევრი არის. ის რაც ახლა გვაქვს და რაზე დაყრდნობითად შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს TBC-ის რიცხვებშიც დათვალა. TBC-ის ფინანსური დირექტორი გიორგი შაქიძე მაგალითად ფიქრობს, რომ კრემლის გადაწყვეტილებებს საქართველოსთან მიმართებით ფრენების შეჩერებასთან დაკავშირებით საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტზე დაახლოებით 1,5%-იანი ნეგატიური გავლენა ექნება. ის ამბობს, რომ წელს საქართველოს ეკონომიკა უნდა გაძარდილიყო დაახლოებით 5%-ით და იზრდებოდა კიდეც. თუმცა თუ რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებებს არ ექნება დროებითი ხასიათი და ის მუდმივად გაგრძელდება, ამას საქართველოს ეკონომიკაზე უარყოფითი გავლენა თავისთავად აუცილებლად ექნება. თუმცა ამ გავლენის განეიტრალება შესაძლებელია. ეს შესაძლებელია ორი მარტივი გადაწყვეტილებით, ფისკალური სტიმულის გააქტიურებით, რაზეც დარწმუნებული ვარ, მთავრობა უკვე ფიქრობს და მეორე არის გააქტიურება იპოთეკური და ბიზნეს ცესხების მიმართულებით. შედეგად ამ ნეგატიური ეფექტის შემცირება არის შესაძლებელი 1%-მდე. შესაბამისად, ჩვენ მაინც შეგვიძლია გავიზარდოთ 4%-ით, განაცხადა გიორგი შაქიძემ გუშინ Forbes კვირას ეთერში სტუმრობისას. ისიც ფაქტია, რომ რუსეთი ჩვენთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორია და ნეგატიური ზეგავლენაც მოსალოდნელია, თუმცა TBC-ის შეფასებით ჯამურად ეკონომიკაზე შოკი მაინც მართვადი იქნება. საკუთარიც 2018 წელს რუსეთის წილი მთლიან სავალუტო შემოდინებაში, ანუ საქონლის ექსპორტში, ტურიზმში, გზავნილებსა და პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში დაახლოებით იყო 16%-იანი. ტურიზმში წილი მართლაც დიდია და უფრო მნიშვნელოვანია, თუ ის 20%-ის ფარგლებში არის. ბოლო პერიოდში ტურიზმის შემოდინების ზრდაში ასევე უნდა აღენიშნოს, რომ რუსეთი საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ასრულებდა, მაგალითად მაისში მკვეთრ ზრდაში, როდესაც ტურისტების რიცხვი წლიურად გაიზარდა 18%-ით რუსეთიდან ჩამოსულმა ვიზიტორებმა გადამწყვეტი როლი შეასრულეს. ამასთან ისიც გასათვალისწინებელია, რომ მანამდე ზრდის ტემპი იყო საკმაოდ ზომიერი, დაახლოებით 5%-ის ფარგლებში. 2018 წელს თურქეთის წილი ტურიზმში 14% იყო და ის კლებადი ტენდენციით ხასიათდებოდა. თურქეთში ეკონომიკის ზრდის მიმდინარე დასტაბილურებასთან და შესაბამისი საბაზო ეფექტის ამოწურვასთან ერთად ამ ზაფხულსა და შემოდგომაზე თურქეთიდან ვიზიტორების ზრდასაც უნდა დავალოდოთ. ისევე როგორც იზრდება სხვა ქვეყნებიდან ვიზიტორთა რიცხვი. მაგალითად, ბოლო პერიოდში ევროკავშირიდან ვიზიტორების ზრდის მაჩვენებელი 25%-მდე იყო საშუალოდ. მართალია, გზავნილებისაგან განსხვავებით, სადაც ევროკავშირი პირველ ადგილზეა ტურისტულ შემოდინებებში რუსეთთან და თურქეთთან შედარებით ევროკავშირის წილი ჯერ კიდევ მაინც დაბალი არის, ის უკვე დაახლოებით 10%-ს აღწევს და ესეც ძალიან კარგია. მზარდი არის DST-ის რეგიონის სხვა ქვეყნებიდან და უკრაინიდან ვიზიტორების რიცხვიც და საკმაოდ მზარდია ისრაელის ბაზარიც. მოკლედ, ბევრჯერ თქვით და დღესაც კიდევ ბევრჯერ გავიმეორებთ, ალბათ ყველაფერი თვლადია და ამ დათვლის პროცესში იმედია აქტიური იქნება ხელისუფლება, რომელსაც ძალიან ბევრი გამოწვევა აქვს, მათ შორის პოლიტიკური და იმედია ამ უკანასკნელის ძროულად გადაწყვეტა შეძლებენ ვიღაცის სკამების თბილ ან ზაფხული სეზონის გათვალისწინებით გრილ კონდიციაში შესანარჩუნებლად შრომის ნაცვლად ბევრი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაზე დროულად იმუშავებენ. რიცხვები ვერც მომავალში მოისვენებენ და ეს ის რიცხვებია, რომელთაც სულაზეც მთავრობის პოლიტიკური მომავალიც დიდწილად არის ჩამოკიდებული. რეაგირების
დროა და ამ შანსის გამოყენების დროა. მთელმა მსოფლიომ უნდა იცოდეს, რომ საქართველო არის პუტინისათვის ყველაზე საძულველი ქვეყანა მსოფლიოში, ყველაზე დიდი სიხარულით, რომ იღებს ტურისტებს ნებისმიერი ქვეყნიდან. მას პინძლობს მათ და ამ ქვეყნის მესაჭრეებით ყველაფერს აკეთებენ საიმისოდ, რომ აქ ჩამოსვლა არა მხოლოდ ტურისტებს, არამედ ინვესტორებს სხვადასხვა ქვეყნიდან ყველაზე მეტად კომფორტულ გარემოს ახვედრებდეს. ეს არის შანსი საიმისოდ, რომ მხარდაჭერა მთელი მსოფლიოდან, ეს იქნება შეერთებული შტატები, ზიმბაბვე, მაკედონია, ფილიპინები, უკრაინა, ნიკარაგუა, ყველასი გარდა რუსეთისა ქვეყნის წინ წასაწევად გამოვიყენოთ. ეს მხარდაჭერა კი გვაქვს. ამის დასტურია ის ფოტოები, რომელიც სოციალურ ქსელში აქტიურად ვრცელდება და ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას აქვს და თუნდაც აი ამ ფოტოებით ძალიან ბევრი და შვიდი მომავალი უახლოეს პერიოდში. მერე საკადრისად გავიხარებთ ერთ დღეში მათ შორის 10 მედლის საქართველოში წამოღებით. ამ ალიაკოჩი რაც სამშობლოში ხდებოდა მინსკში მიმდინარე ევროპულ თამაშებზე ასპარეზობა ბრწყინვალედ დაიწყეს ქართულმა სპორტსმენებმა. სამბოსა და ძიუდოს ნაკრებებმა ჯამში 10 მედალი მიიღეს. პირველ ევროპულ თამაშზე მოპოვებული 2 ოქროს მედალი საქართველოს დელეგაციამ პირველივე დღესვე გააუმჯობესა. 1 ოქრო და 3 ბრინჯაოს მედალი მიიღეს ძიუდოისტებმა. ჯამში ოლიმპიური ნაკრების ანგარიშზე ამ დროისათვის 3 ოქრო, 3 ვერცხლი და 4 ბრინჯაოს მედალია. წარმატებები ქართულ სპორტსმენებს, რომელთაც არც საკუთარი საქმე ეშლებათ და არც ღირსების დაცვა. გვახსოვს, რომ საქართველოს 20% ოკუპირებულია ასეთი წარწერიანი მაისურებით ლოკომოტივის ფეხბურთელებს რუსთავთან მატჩის დაწყებამდე ეცვათ. სხვათა შორის ამაზე რეაქცია ძალიან საინტერესო იყო. ეს არ იყო ერთადერთი პრეცედენტი. რუსი დეპუტატები მიმართავენ ასევე საფეხბურთო გუნდის წარმომადგენლებს, რომ საქართველოს უნდა დაისაჯოს ასეთი მაისურებისათვის, თუმცა დარწმუნებულია, რომ ეს რეაგირება ის გარეშე იქნება. ფეხბურთელებმა ოთო კობახიძემ და დავით ჯიქიამ კი მატჩის მსვლელობისას ცალ-თვალზე ხელი აიფარეს და ამ ფორმით სოლიდარობა გამოხატეს იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც 20 ივნისის აქციაზე ჯანმრთელობა დაიზიანეს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პირდაპირ რიცხვებში ვერ აისახება, მაგრამ უნდა დავიჯეროთ, რომ პირველ რიგში სწორედ ეს არის ეკონომიკა და თავისუფალი ქვეყნის წარმატება. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ნავთობის ბაზარზე რუსულ იმპორტს საკმაოდ დიდი წილი უკავია და ამ მიმართულებით რუსეთზე აქცენტს არ ვაკეთებთ. მიუხედავად იმისა, რომ ნავთობის საერთაშორისო ბაზრის ფასებზე გავლენის დიდი ბერკეტიც აქვს რუსეთს, ამჯერზე უბრალოდ უნდა გადავხედოთ, როგორ შეიცვალა ბოლო 1 კვირის განმავლობაში, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასი. ამის გასაგებად კი ტრადიციულად ახლა უკვე ლევან თაღიაშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ლევან, დილა მშვიდობისა. ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბოლო 1 კვირა მთელს მსოფლიოში ნავთობის ფასი ზევით მიიწევს. სულებები კი ზუსტად 7 დღის წინ დაიწყო. ბლუმბერგის მონაცემებით ნიუ-იორკში 17 ივნის 1 ბარელი ნავთობის ფასი $41 და 93 ცენტი იყო. თუმცა მატებამ $5.5 შეადგინა და ამჟამად მისი ფასი $47 და 53 ცენტია. რაც ეხება ლონდონს, სადაც უფრო მაღალი ხარისხის საწვავი ვაჭრება, აქაც თითქმის $5 მოიმატა ფასმა და როგორც ეკრანზე ხედავთ, მისი ამჟამინდელი ღირებულება ბარელზე $65 და 20 ცენტია. რაც ეხება მიზეზებს, როგორც CNBC წერს, ერთ კვირაში 9%-იანი გაძვირება, ამერიკის შეერთებული შტატების შესაძლო სამხედრო დაპირისპირება ახლო აღმოსავლეთში კერძოდ ირანთან. მოგახსენებათ, ირანზე მსოფლიო ნავთობის მიწოდების თითქმის მეხუთედი, ანუ 20% მოდის. შესაბამისად, თუ სიტუაციის ესკალაცია მოხდება და ნავთობის მიწოდება შემცირდება, უნდა ველოდოთ, რომ ფასების შესაძლოა უფრო ზევითაც წავიდეს. გარდა ამისა, იცით, რომ 1 ივლისს ვენაში გაიმართება ოპეკის მომდევნო შეხვედრა, სადაც დიდი ალბათობით გააგრძელებენ ნავთობის შემცირებული რაოდენობით მოპოვების შესახებ შეთანხმებას. მოკლედ, პოლიტიკური ამინდი ნავთობის ფასს ნამდვილად არ სწყალობს და საინტერესოა რა ხდება ამ დროს საქართველოში. და როგორ აისახება მსოფლიოში მიმდინარე მოვლენები ჩვენს ქვეყანაზე. როგორც OIL News-ის მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან ჩანს, ბენზინზე ფასი ბოლო 2 კვირა არ შეცვლილა. მოგახსენებათ, ბოლო კვირები ნავთობის ფასი მცირდებოდა და ველოდებოდით, რომ საქართველოშიც დაიკლებდა, თუმცა სანამ მსოფლიო ტენდენცია აისახებოდა ჩვენს ბაზარზე, მანამდე მოასწრო ნავთობმა გაძვირება, შესაბამისად არ უნდა ველოდოთ, რომ მომავალ კვირას ბენზინის ფასი დაიკლებს. ბოლო მონაცემებით ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავი შეძენა 2 ლარად და 51 თეთრად შეგეძლებათ 2 ნავთობ კომპანიაში, ესენია გალფი და ლუკოილი. რაც ეხება რეგულარის საწვავს, მისი ფასი ყველაზე მცირე, მხოლოდ ლუკოილშია და ის 2 ლარს და 41 ცენტს შეადგენს.
მადლობა ლევან, ახლა ბიზნესი ახლებით გადავხედოთ და რამდენიმე წუთში კვლავ დაგიბრუნდებით. საპარტნიორო ფონდში ცვლილებები დაიწყო, სამეთვალყურო საბჭო და ბანკები გაუშვეს, მათი ჩანაცვლება კი საერთაშორისო ორგანიზაციებით მოხდა. დავით კირვალიძე, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ახალი გენერალური დირექტორი ვერ გახდა. 21 ივნისის ვაჭრობის შედეგად კი ამერიკული დოლარი უსრველი არის და დღეს ისევ როგორც გასულ უქმეებზე ის 2 ლარი და 78 თეთრი ღირს, ევროს ფასი კი 3 ლარი და 14 თეთრია. წებს გააჩნია საკმაოდ ადეკვატური რეზერვების დონე და მყარად გრძნობთ თავს. ამასთან დაკავშირებით IBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ გიორგი შაგიძემ Forbes კვირაში ისაუბრა ლარის კურსის შესაძლო მერყეობაზე, კომენტირებისას, რომელიც სავარაუდოდ დაკავშირებული იქნება რუსეთის გადაწყვეტილებასთან ფრენების შეჩერების თაობაზე, რაც თავის მხრივ საქართველოში რუსი ტურისტებისა და ვალუტის შემოდინების შემცირებას გამოიწვევს. კითხვაზე რა ელის ლარს ამ გადაწყვეტილების ფონზე, ბანკირი ამბობს, რომ მოკლევადიანი პროგნოზი შეუძლებელია, თუმცა სამი რამ არის ხაზგასასმელი. პირველი, ამ მოვლენებამდეც გაუფასურებული იყო ლარი, მეორე ჯობდა არ მომხდარიყო, მაგრამ რადგან მოხდა, ყველაზე კარგ დროს მოხდა, როცა სხვა შემოდინებები ჭარბობს გადინებებს და მესამე, ეროვნული ბანკი ყიდულობდა რეზერვებს და წინა წლის განმავლობაში გააჩნია საკმაოდ ადეკვატური რეზერვების დონე, ის გამოც მყარად უგრძნობთ თავს, ამბობს შაგიძე. სამ რაღაცა მუდმივად შენარჩუნა ეს. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს ახალი გენერალური დირექტორი ჩინეთის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე კუ დონჟუ გახდა, რომელმაც 191 წევრი ქვეყნიდან 108 სახელმწიფოს მხარდაჭერა მიიღო. მეორე ადგილზე უკვე საფრანგეთის წარმომადგენელი გავიდა, რომელმაც 71 ხმა დაიმსახურა. საქართველოს მიერ წარდგენილმა კანდიდატმა დავით კირვალიძემ კი მხოლოდ 12 ქვეყნის მხარდაჭერა მიიღო. ლომთაგორაში ალაობა დაიწყო და განსაკუთრებული წარმატებითაც ჰექტარზე 110 ცენტნერი, ანუ 11 ტონა უმაღლესი ხარისხის ხორბლის მოსავალი კომპანიაში ამ დრომდე ჯერ არ აუღიათ. ეს რეკორდია კომპანიისათვის და არა მარტო მათთვის. საქართველოში ანალოგიური შედეგი არ არსებობს. კომპანიის ხელმძღვანელი კახალაშხი ამბობს, რომ ამ შედეგისკენ ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდნენ და განსხვავებული მეთოდები გამოიყენეს მოსავლის მისაღებად. კომპანიის რეკორდული მოსავლიანობა ამ დრომდე 8,5 ტონას არაჭარბებდა. საპარტნიორო ფონდს სხვადასხვა პროექტში დახარჯულ $1-ზე 15%-იანი სარგებელი აქვს. ეს გადაცემა Forbes კვირაში საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორმა გიორგი დანელიამ თქვა. საინვესტიციო მიმართულება არის საკმაოდ წარმატებული, აღნიშნავს ის, რიცხვებით რომ ვისაუბროთ, დაახლოებით 15%-იანი უკუგება ფიქსირდება იმ პროექტებიდან, საიდანაც გამოვედით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ჩადებულ $1-ზე 15%-იან სარგებელს ვნახულობთ, განმარტავს დანელია. მისი ინფორმაციით არ არის სწორი, რომ საპარტნიორო ფონდს მცირდება შემოსავალი, რადგანაც სახელმწიფო კომპანიებიდან, სადაც ფონდი წილებს ფლობს, მხოლოდ დივიდენდებს იღებენ და არა შემოსავლებს. ჩვენთვის სახელმწიფო აქტივები არის დივიდენდების წყარო და ეს არის შემოსავლის წყარო, განმარტავს დანელია. ეს არის მხოლოდ ფონდის საინვესტიციო პროექტებიდან. ამავე ეთერში დანელიამ ფონდიდან ბანკების გასვლის მიზეზი განმარტა. ბანკებისგანაც მოდიოდა ეს ინიციატივა, გამომდინარე იქიდან, რომ მათი როლი ფონდში გადაწყვეტილების მიღებაზე ბოლო პერიოდში დაბალი იყო. დანელიამ ახსნა, რატომ გაუშვეს ბანკები ფონდის სამეთვალყურო საბჭოდან სწორედ ასე და ამბობს, რომ მათი ჩართულობა ფონდის სამეთვალყურო საბჭოში თავიდან განპირობებული იყო იმით, რომ თუ მათ მოეწონებოდათ ფონდის რომელიმე პროექტი, შეეძლოთ დამოუკიდებლად დაეფინანსებინათ. ჩვენ ბუნებრივია ამას მივესალმებით, რადგან მათთან კონკურენციაში არ შევდივართ. თუმცა ეს შემდეგში შეიძლება გადაზრდილიყო ინტერესთა კონფლიქტში, ამბობს დანელია და აღნიშნავს, რომ სწორედ ამიტომ მათი ინიციატივაა, რომ ბანკების ნაცვლად სამეთვალყურო საბჭოს მმართველობაში უფრო მეტად ჩართონ საერთაშორისო ორგანიზაციები. რუსთავში ჭყონდიდელის დასახლებაში ციხის მშენებლობასთან დაკავშირებით თბილისის საქალაქო სასამართლოში ჭყონდიდელის დასახლებაში რეგისტრირებულ ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობებმა სარჩელი შეიტანეს. მათი სარჩელის მოთხოვნაა იუსტიციის სამინისტროს აეკრძალოს მშენებლობის გაგრძელება იმ ტერიტორიაზე, სადაც ახლა ღობეა დაინსტალირებული. მოსარჩელე მხარისუფლებებს იურისტი ნიკოლოზ გრიგალაშვილი იცავს, ადვოკატის თქმით, სარჩელში ასევე მოთხოვნილი აქვთ სასამართლო განხილვის პერიოდისათვის შეჩერონ მშენებლობა, რადგან თუ დაკმაყოფილდება მოსახლეობის სარჩელი, მშენებლობაზე გაწეული ხარჯები ფუჭად იქნება გადაყრილი.
ასპინძის მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით, ამჟამად სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სასაფლაოს შემოღობა მიმდინარეობს, ხელშეკრულების თანხა კი 9168 ლარია. ასევე სოფელ თმოგში სასაფლაო იღობება, სამუშაოებს შპს ვერთაყანა 17797 ლარის ფარგლებში ასრულებს. სოფელ ფიაში მოსახლეობის თავშეყრის ადგილის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომელსაც ინდ მეწარმე თამაზ მაისურაძე 16428 ლარად უზრუნველყოფს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მუნიციპალიტეტის სოფლებში განსახორციელებელი პროექტების შესარჩევად დასახლებებში საერთო კრებები არის ჩატარებული და სწორედ ეს პროექტები იყო გამორჩეული იმ თანხის დასახარჯად, რომელიც ამ ფონდში იყო გადარიცხული. ახლა კვლავ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საფონდო ბირჟის მიმოხილვით, რომელსაც როგორც ვიცით, კარგი ამბები აქვს თქვენთვის, რამდენიმე მსხვილი გარიგების შესახებ უნდა მოგიყვეთ, მაგრამ რამდენად მსხვილი ეს გარიგებები, ამას თავად ლევანი გვეტყვის, ლევან გისმენთ. ნამდვილად გააქტიურებულია საქართველოს საფონდო ბირჟა, რაც თავისთავად აისახა გარიგებების რაოდენობასა და ღირებულებაში. მაგალითად, ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს ლარში სააქციო საზოგადოება თბილისის ჩაის საწონი ფაბრიკის თითქმის 460.000 აქცია გასხვისდა, თითოეული ფასიანი ქაღალდის შეწონილი ფასი 3 ლარი იყო, შესაბამისად გარიგების ღირებულება ჯამში 1.367.000 ლარი იყო. აღსანიშნავია, რომ ლარში დიდი ხანია ასეთი მსხვილი გარიგება არ დადებულა, ტემპს არ ჩამორჩა გარიგებები დოლარშიც, შპს ემკვადრატი კომერციული ქონებებისა და შპს საქართველოს სალიზინგო კომპანიის ჯამში 513 ფასიანი ქაღალდი გასხვისდა, აქედან 122 ემკვადრატის იყო, დანარჩენი კი საქართველოს სალიზინგო კომპანიის. გარიგების ღირებულებამ კი 522.000 დოლარს გადააჭარბა, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია საქართველოს საფონდო ბირჟისთვის. გალთეთ აგარდის მონაცემებით ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, ბოლო ერთ კვირაში საქართველოს ბანკის 369,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 6 მილიონ ფუნტად, TBC ბანკის 223,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 3,7 მილიონად, ჯორჯია კაპიტალის ყველაზე მეტი 410,000 აქცია 4,4 მილიონ ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 171,000 აქციით დაგვამახსოვრა თავი 418,199 ფუნტი იყო მისი ღირებულება. რაც ეხება მათ საბაზრო კაპიტალიზაციას, TBC ბანკის ღირებულება ლონდონში ერთ კვირაში 47 მილიონი ფუნტით გაიზარდა. და ამჟამად ის ყველაზე მეტი 930 მილიონი ღირს, საქართველოს ბანკი 788 მილიონადაა შეფასებული, ჯორჯია კაპიტალი 406 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 342 მილიონი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც უპრეცედენტო მასშტაბის ფასიანი ქაღალდები განათავსა TBC ბანკმა 21 ივნისს, როგორც ბირჟის ოფიციალური ვებგვერდიდან ვკითხულობთ, TBC-მ 5 წლიანი 300 მილიონი დოლარის ღირებულების ევროობლიგაციები გამოუშვა საქართველოს საფონდო ბირჟის A კატეგორიაში. განთავსების აგენტი კი TBC კაპიტალი იყო, ობლიგაციების ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი განისაზღვრა 5.75%-ით წელიწადში ორჯერ გადახდით. ობლიგაციების დაფარვის ვადა კი 2024 წლის 19 ივნისი იქნება, ასე რომ TBC-ის ობლიგაციების შეძენა უკვე საქართველოს საფონდო ბირჟაზეც იქნება შესაძლებელი, რაც ცხადია დადებითი მოვლენაა. რაც ეხება ბირჟის ინდექსს, ის კვლავ 140 პუნქტისგან შედგება. შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემი 23 მაისის შემდეგ არ შეცვლილა და ბოლოს საინტერესოა გადავხედოთ საბაზრო კაპიტალიზაციასაც, რომელიც 31 მაისის მონაცემით კვლავ 1,941 მილიონი ლარია და ეს მაჩვენებელი დაახლოებით მარტის შემდეგ არ შეცვლილა. მადლობა ლევან, ახლა მოდი გადავხედოთ ამედის პროგნოზს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი საქართველოში ამეთი განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი და შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და ნოტიო ჰარის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ზოგან კი სეტყვა. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში მაგალითად 29 გრადუსი იქნება ხანმოკლე წვიმის ფონზე, ბათუმში 27 გრადუსამდე გათბება ჰარი და ქობულეთში 28 გრადუსია ნავარაუდები. ქუთაისში 31 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, მოსალოდნელი ზუგდიდში 30. ანაკლიასა და ოზურგეთში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 28, გორში 35 და ცხინვალში 34 გრადუსი. მარნეულში დღის ბოლო შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და მაქსიმალური ტემპერატურა 36 გრადუსია ნავარაუდები. ანალოგიურად რუსთავში, სადაც 1 გრადუსი
გრადუსით მეტი 37 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში 29 გრადუსი იქნება ხანმოკლეწვიმის და ელჭექის ფონზე, ბორჯომში 27, ბაკურიანში 24 და სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლეწვიმა არის ნავარაუდევი ელჭექის ფონზე და მაქსიმუმ 21 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. თელავში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 35 გრადუსი იქნება. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლეწვიმა ელჭექით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი. არის მაქსიმალური ტემპერატურა კი 36 გრადუსია თბილისში მოსალოდნელი. მეტი მზიანი დღე შავი ზღვისპირეთისათვის წელს ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება. ზოგადად ნებისმიერ დროს მნიშვნელოვანია დასვენებისათვის გამორჩეულ დღეებში. ამით იყო შესაფერი, გარემო კომფორტული და შემდეგ უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა დროს და დღეს იქამდე, ვიდრე მით უმეტეს საშვებულებო საათების სრულად არ ამოიწურება. სწორედ ამიტომაც ნორვეგიაში კუნძული სომაროი უარს ამბობს დროის ათვლაზე. დღის პერიოდში არ აქვს მნიშვნელობა, ეს 18 მაისიდან დაიწყო და 26 ივლისამდე ნებისმიერ დროს უარყოფენ. კუნძულის მცხოვრებლები აპირებენ თავი მსოფლიოში პირველ დროის არ მქონე ზონად გამოაცხადონ. ეს თვალ და ერთ წამს ან ერთ დღეს არ მოუფიქრებიათ, ამ კუნძულის სტუმრებს ტრადიცია აქვთ ისედაც განსაკუთრებული მიღების, ჩასულები მაჯის საათებს იხსნიან და ტოვებენ ხიდზე და ივიწყებენ დროს. ნორვეგიულ time free ზონაში ახლა მარიამ ადამიან გამგზავრებს. დრო პირობითი და აბსტრაქტული ცნებაა. ეს თეორია განსაკუთრებით აქტუალური ბოლო პერიოდში ჩრდილოეთ ნორვეგიაში გახდა, რადგან ქვეყნის ერთ-ერთი კუნძულის სომაროის მაცხოვრებლები დროის გაუქმებას და ამ ადგილის დროისაგან თავისუფალ სივრცედ აღიარებას ითხოვენ. მიზეზად კი ზაფხულის დღეების გახანგრძლივებას ასახელებენ. ადგილობრივებს ხანგრძლივი პოლარული ღამის პირობებში ნოემბრიდან იანვრამდე უწევთ ცხოვრება, მაისიდან ივლისამდე კი მზე საერთოდ არ ჩადის. კუნძულის მაცხოვრებლები პეტიციაზე ხელმოწერებისათვის ღონისძიებებს იწყებენ და საკითხის ირგვლივ მსჯელობისათვის ნორვეგიის საკანონმდებლო ორგანოს წევრებსაც ხვდებიან. ანუ გამომდინარე იქედან, რომ კუნძული ჩრდილოეთის პოლარულ წრესთან მდებარეობს, აქ ზამთარში მზე არ ამოდის, ზაფხულში კი არ ჩადის. ამიტომაც ამბობენ, რომ დრო ისე არ მუშაობს, როგორც დანარჩენ მსოფლიოში და თავად უნდა გადაწყვიტონ, როდის რა გააკეთონ. სხვა ქვეყნებში მიღებული რეგულარული სამუშაო საათები კი მათთვის არარელევანტური, მეტიც უბრალოდ ზედმეტია. ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ თავისუფალი დროის რეჟიმში ცხოვრება სამუშაო საათებს, ასევე სკოლებში სასწავლო პროცესს უფრო მოქნილს გახდის. დღევანდელი მდგომარეობით კუნძულზე დაახლოებით 300-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს და აქ ღამის 2 საათზეც შეიძლება ნახოთ ადამიანი, რომელიც თევზაობს, ან ბავშვი, რომელიც ეზოში ბურთს თამაშობს. მოსახლეობა განსაკუთრებით კი ტურისტები ვერ ხვდებიან, როდის ღამდება ან თენდება, ამიტომაც ითხოვენ, რომ კუნძული time free ზონად გამოცხადდეს. მოსახლეობის თქმით ადამიანებს სტრესი და დეპრესია აწუხებთ. აქვთ შეგრძნება, რომ სადღაც გაიჭედნენ და ამ ყველაფრის მიზეზი დროა. ამიტომაც ითხოვენ დროის გაუქმებას, რაც მათ უფრო მოქნილი და ადეკვატური ცხოვრების საშუალებას მისცემს. ანუ ბავშვები მაინც ივლიან სკოლებში, უფროსები კი სამსახურებში, უბრალოდ ისინი აღარ იფიქრებენ სკოლის ან სამსახურის ფორმის საათში ჩაძვრნენ. როგორ განვითარდება კუნძულზე მოვლენები ჯერ უცნობია, რადგან ამ იდეას ნორვეგიის ხელისუფლების მხრიდან ჯერ გამოხმაურება არ მოჰყოლია. შეგახსენებთ, რომ 2021 წლიდან ევროკავშირის ქვეყნები დროის გადაწევის საკითხს ინდივიდუალურად გადაწყვეტენ. დღეს არსებული ევროდირექტივის მიხედვით კი გაერთიანების 28 წევრი ქვეყანა ზაფხულის დროზე მარტის ბოლო კვირა დღეს, ზამთრის დროზე კი ოქტომბრის ბოლო კვირა დღეს გადადიან.
პროცესებს, რაც ბოლო დღეებია საქართველოში ხდება, ყველა ისე გამოეხმაურა, როგორც შეძლო. ზოგ შემთხვევაში დუმილიც ალბათ მაქსიმუმი იყო ზოგიერთი შესაძლებლობისა კომპანიებმა. არაერთი კრეატიული იდეით საკუთარი მხარდაჭერა გამოხატეს. ექიმებმა აქციაზე დასჯაებულებს უფასო მკურნალობას შესთავაზეს. ამუშავდა სრულიად დაუგეგმავი მარკეტინგული კამპანიაც Fendior Summer in Georgia გაატარეს ზაფხული საქართველოში. ამ სახელწოდების Facebook ჯგუფიც არსებობს. ქართველები უცხოელებს საკუთარ აგარაკებს და სახლებს თავაზობენ. რამდენიმე დღიან უფასო დასვენებასაც სანაცვლოდ კი მხოლოდ ორ რამეს ითხოვენ. სოციალურ ქსელში დაწერონ, რომ საქართველოს 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ და რაც მთავარია, მეგობრებს საქართველოში დასვენებისკენ მოუწოდონ. ადგილზე ზოგი საჭიროების მქონე სხვა ბიზნესებს თუ ცალკეულ ადამიანებს Airbnb-ზე ბინების გაქირავებისათვის საჭირო ფოტოალბომის შექმნასაც თავაზობდა. ზოგი Google-ში რეკლამის კონტენტის შექმნას და ასე შემდეგ. საინტერესო შეთავაზება აქვს ჩვენს შემდეგ სტუმრებსაც, ყველა იმ ადამიანისათვის, ვინც ამის საჭიროების წინაშე დგას, რეზი დაბატაძე, Mercery Edveris აღმასრულებელი დირექტორი და ამავე კომპანიის გენერალური დირექტორი გიორგი ორბელაძე შემოგვიერთდნენ ახლა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოგეყევით თქვენს კომპანიაზე, რას წარმოადგენს ის და რა შეთავაზებაზე არის საუბარი. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა რომ მშვიდობიანი დილა და დღეულსურვას სრულიად საქართველოს. გიერთებით ამ სურვილებში, რა თქმა უნდა. კომპანია Mercury Adveria ეს კომპანია, რომელიც ციფრული არხების გამოყენებით ეხმარება პარტნიორ ორგანიზაციას მომხმარებლების რაოდენობის დაში. ნუ რაც თავისთავად, რა თქმა უნდა, ავტომატურად ნიშნავს მათთვის შემოსავლის დასას. რაც შეეხება უშუალოდ არსებულ ინიციატივას, ზოგადად 2019 წელს საქართველოში მთლიანი შტაბ პროდუქტის ზრდა იყო დაგეგმილი დაახლოებით 5%. ნუ არსებული მაჩვენებლები ეს შედეგი მიღწევადი იყო, თუმცა ბოლოდროინდელმა განვითარებულმა მოვლენებმა უშუალოდ საუბარი მოხდა რუსულ ემბარგოზე, შესაძლოა ამ ციფრის ცვალებადობა განაპირობოს შემცირებისკენ დაახლოებით 3.5%-მდე. რაც რა თქმა უნდა ავტომატურად თითოეული ჩვენგანის ოჯახს, ჩვენ შვილებს უშუალოდ ჩემი შვილის თაობა შეეხება. ამიტომ კომპანია Mercury Adveria მიიღო გადაწყვეტილება, რომ თავისი მცირედი მოკრძალებული წვლილი შეიტანოს რუსული ემბარგოს შედეგების მინიმალიზაციისთვის, რაც გამოხატულია შემდეგ მოცემულობაში, რომ ჩვენ თითოეულ კომპანიას რომელსაც შესაძლო ზარალი შეიძლება მიადგეს რუსული ემბარგოდან გამომდინარე ფინანსურ ზარალზე მოხსაუბარი, ჩვენს მომსახურებას თავაზობს სრულიად უფასოდ. და ასევე მათ თავაზობთ ალტერნატიულ ბაზარს უშუალოდ ევროპის მიმართულებით. ჩვენს კომპანია შემუშავებული აქვს გარკვეული სტრატეგია, ასევე გადადგმული აქვს და ჩატარებული აქვს პირველადი სამუშაოები ამ მიმართულებით და აგრეთვე სრულიად ღია და მზად ვართ თანამშრომლობისთვის და კონსულტაციისთვის, რა თქმა უნდა, საქართველოს ტურისტულ ეროვნულ ადმინისტრაციასთან. ზოგადად საინტერესო აგრეთვე ის მოცემულობა, რომ ჩვენი ქვეყანა უშუალოდ ბევრჯერ დამდგარა პოლიტიკური და ეკონომიკური გარკვეული გამოწვევების წინაშე, მაგრამ მიმაჩნია, რომ უშუალოდ სახელმწიფოებრივად მოვაზროვნე ბიზნესმენები იქნებიან ეს, პოლიტიკოსები, ჟურნალისტები თუ უბრალოდ მოქალაქეების თანადგომით და მონდომებით, ყველა ეს გამოწვევა ვფიქრობ, რომ საკმაოდ მარტივად აძლევია. მოდი უფრო დავავიწროთ ახლა ის შეთავაზება და ის კომპანიები, ვისაც შეიძლება დაჭირდეთ ეს დახმარება. უშუალოდ რა შეთავაზებაზე არის საუბარი, რა მომსახურება შეგიძლიათ შესთავაზოთ და ვინ შეიძლება იყოს ის ადამიანი, ვისაც საჭიროებს, იმიტომ რომ დარწმუნებულია, ბევრისთვის იქნება ეს პლატფორმა საინტერესო, მაგრამ აი რა კრიტერიუმებით შეარჩევთ, ვის შეიძლება უფასო მომსახურება გაეწიოს და ვისთან გაგრძელდება ბიზნეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ცხადია, რომ თქვენი ბიზნესიც უნდა აგრძელებდეს მუშაობას. რა თქმა უნდა, ეს შეთავაზება არ არის ხელმოქმედება. ჩვენ უბრალოდ გვინდა პირველ რიგში მინდა ვაღიარო, რომ ამ შეთავაზებას გამოვიყენებთ როგორც მარკეტინგულ სვლასაც, ხო? მაგრამ კიდევ განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ ეს შეთავაზება არის მათთვის, ვინც უშუალოდ დაზარალდება რუსული ემბარგოთი. რომ მოუძებნოთ ახალი არხები დასავლეთ ევროპაში. ჩვენ რაღაცნაირად უნდა შევძლოთ და დავანგრიოთ ის ნარატივი, რომ საქართველოს არ შეუძლია არსებობა რუსი ტურისტის გარეშე. რუსი ტურისტი ხარჯავს ცოტას, რუს ტურისტს ჩვენ არ უყვარვართ და ამიტომ რამენაირად უნდა გავთავისუფლდეთ ამ მითისგან. რაში დაეხმარებით? რაში დაეხმარებით? აი მაგალითად Google-ში რეკლამირების ნაწილი, კამპანიის დაგეგმვა. ზუსტად აი მის თქმა მინდოდა. მაგალითად, ძირითადად ჩვენ ვმუშაობთ სოციალურ რეკლამაზე, სოციალურ ქსელებში და აი მაგალითისთვის ბრიტანეთში დღესდღეობით არსებობს 170,000 კაცი, რომელიც
დაინტერესებულია საქართველოში. მეტნაკლებად დაინტერესებულია Google-ში ეძებს საქართველოზე ინფორმაციას ან ქართულ ღვინოზე ინფორმაციას, ქართულ კულტურაზე ინფორმაციას, ანუ აქვს ინტერესი, აქვს ინფორმაცია საქართველოს შესახებ და ამავდროულად აპირებს უახლოეს მომავალში მოგზაურობას. ან თუ არ აპირებს, შეგვიძლია რომ გაუჩნოთ ეს მეტი ინფორმაცია. არა, მოგზაურობას აპირებს. იმიტომ რომ ეს თემზე დაყნობით გაქვთ ეს რიცხვი. Facebook-ი არის ძალიან მოხერხებული საშუალება აი ამ სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიების მოსაძებნად. და ჩვენი კომპანიის სუპერძალა არის, რომ ეს აუდიტორია სწორედ შევარჩიოთ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც ეძებს უახლოესი პერიოდის განმავლობაში ეძებდა ტურისტულ სააგენტოს, ცხადია, რომ ის გეგმავს მოგზაურობას. და თან რაც ყველაზე საინტერესოა ამ შემთხვევაში, მას არ აქვს გადაწყვეტილი ბილეთი არ აქვს ნაყიდი მოკლედ. და აი სწორედ ამ 170,000 ადამიანს ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ პირდაპირ. კონკრეტულად თითოეულ იმ 170,000-დან თითოეულ იმ ბრიტანელს. და მას დავაჯერებთ ჩვენ, რომ ჯობია ჩამოვიდეს საქართველოში. ეს მხოლოდ ბრიტანეთში. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს პრობლემები ზოგიერთ ქვეყანაში, აი მაგალითად ფინეთში ესეთი არის სულ 10,000 ადამიანი. აი აქ უნდა ჩაერთოს უკვე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რომ საქართველოს ცნობადობა გაიზარდოს. აი ინდივიდუალურ შემთხვევებში, როდესაც საუბარია სასტუმროებზე, ტუროპერატორებზე, სხვადასხვა ტურების შემქმნელ, თქვათ, ორგანიზაციებზე, ვინც საქართველოში მუშაობს, მათგან და მათთან თანამშრომლობით თქვენ რა პაკეტების შეთავაზება შეგიძლიათ და რაში შეგიძლიათ რომ იყოს თანამონაწილეები, რა ფორმით შეიძლება, იგივე 10,000 იქნება თუ 170,000 ადამიანი იქნება, მათ შორის განსხვავებული შეთავაზებები ინტერესების მიხედვით გაუკეთოთ და არჩიოთ აუდიტორია, რომელსაც ექნება უფრო მეტი ინფორმაცია საიმსოდ, რომ გადაწყვეტილება საქართველოს სასარგებლო დადებითად მიიღოს. ანუ ჩვენ გავაკეთებთ რას? ჩვენ შევიმუშავებთ სარეკლამო კამპანიას, მოვიძიებთ აუდიტორიას, შევარჩევთ საუკეთესო არხებს კონკრეტულად, დაუშვათ აი ამ სასტუმრო იქნება თუ რესტორანი იქნება თუ თუნდაც ტურისტული სააგენტო იყოს. დაუშვათ ტურისტული სააგენტო, რომელიც მუშაობდა რუსეთზე და სიტყვაზე ყავს ძირითადად რუსულენოვანი მომსახურე პერსონა დაუშვათ ეს გიდი იქნება, ძღოლი იქნება თუ დაუშვათ იგივე სასტუმროს მეპატრონე. ამ ხალხს მოუძიებთ სტუმრებს სიტყვაზე უკრაინიდან. ხო? ან ყაზახეთიდან, იგივე რუსულენოვან ტურისტებს, მაგრამ ჩვენდამი გაცილებით უფრო ლოიალურად განწყობილი. თუნდაც აი ძალიან მომეწონა მე შემხვდა 20%-ის ნამატი საოკუპაციო გადასახადი. ესეც კი შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ როგორც მარკეტინგული ინსტრუმენტი. დაუშვათ უკრაინელებს უთხრათ, რომ აი ჩვენ გვაქვს 20%-იანი გადასახადი ოკუპაციის და რა თქმა უნდა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე მას ეს მოეწონება. ჩვენ შეგვიძლია რომ აი ამ ცნობი პრობლემა შეიძლება იყოს, რამაც განაპირობოს მათ შორის ტურისტების ნაკადის ზრდა უკრაინიდან, რაც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი რეაქცია შეიძლება აღმოჩნდეს ამ ზაფხულის სეზონისათვის. იმ მონაცემთა ბაზის გათვალისწინებით, რომელზეც ახლა თქვენ მე მესაუბრებით, იმ ინფორმაციით, რითაც ტურისტები ინტერესდებიან, რატი საქართველოში ყველაზე მეტად რა აინტერესებთ, რა საჭიროებს ყველაზე მეტად რეკლამირებას, რა საჭიროებს ყველაზე მეტად მარკეტინგ კამპანიას იმისათვის რომ ის რაც საინტერესო არის კიდევ უფრო მეტად იყოს შეთავაზებული და წახალისებული. ზოგადად ტურისტი რომელიც მოემართება საქართველოში მისთვის ინტერესისაგან წარმოადგენს სრულიად საქართველოს. დანარჩენი ჩვენზე კომპანიებზე, ორგანიზაციებზეა დამოკიდებული, მათ რა რაკურსი დავანახებთ თითოეულ მოცემულობას, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი მოემართება საქართველოში, აბსოლუტურად ყველა ადამიანი უყურებს ერთი და იგივე აქსესუარს პირობითად, მაგრამ ყველას აქვს თავისი განსხვავებული შეფასების კრიტერიუმი. ამიტომ ჩვენ მარკეტოლოგებს და მარკეტინგულ კამპანიას შეგვიძლია თითოეულ მათგანს თავისებური ახმადობით მოსაწონად დავანახოთ თითოეული ის ნიუანსი და გენიალურობა, რომელიც აქვს დღეს საქართველოს და რომლითაც არა მხოლოდ ქართველები, არამედ დღეს მთელი მსოფლიო ამაყობთ.
ამ შექმნილ სიტუაციაში ძალიან ბევრი შეფასება და მოსაზრება მოვისმენთ, მათ შორის როგორ შეიძლება საქართველოს დარეკლამა მთელი მსოფლიოსათვის იყო ფრაზები, რომ პუტინისათვის ყველაზე საძულველი ქვეყანა და ამით შეიძლება მოვიზდოთ ტურისტები, ოკუპაციის ნაწილი თქვენც ახსენეთ. ძალიან ბევრი იყო და ძალიან აქტიურობენ მათ შორის ახალგაზრდები. ჩემთვის გასაოცრად ის ჯგუფი, რომელიც ვახსენე, სულ რამდენიმე საათში მოახერხეს, რომ 10,000-ზე მეტი წევრი ყოლოდა და ეხლა ბევრად მეტი არის ამ ჯგუფის წევრი. რამდენად ქაოსური არის დღეს ის ენთუზიაზმი და რამდენად შეიძლება რომ ამის ერთ სისტემაში მოქცევა მოახერხოთ, რომელიც იქნება ზუსტად სამიზნე აუდიტორიაზე გათვლილი და იქნება უფრო მეტად შედეგზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ძალიან კარგი ენთუზიაზმი, ძალიან სასიამოვნოა, სასიხარულო და ბევრს ნიშნავს, ნამდვილად შედეგიც თავისთავად ექნება, მაგრამ ეფექტის გაზრდა მნიშვნელოვანი არის. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი იყოს ერთიან სტრუქტურაში მოქცეული? ალბათ ეროვნულმა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ აქ გადამწყვეტი როლი უნდა ითამაშოს პლატფორმის შექმნის მიმართულებით, სადაც შესაძლებელი იქნება და აი ამ აზრების გაზიარება ერთმანეთისთვის, მაგრამ ეს რომც არ მოხდეს, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ დაჩაგრულის დაცვა არის მუდმივი ტრენდი მთელს მსოფლიოში, ხო? დღეს ვართ ჩვენ დაჩაგრულები. ჩვენ თუ აი ამის დანახლებას მოახერხებთ ხალხისთვის, რომ ჩვენ განამარტო დაჩაგრულები ვართ, არამედ არ ვეგუებით აი ამ სიტუაციას, მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ მხოლოდ 5 მილიონი ან 1,5 მილიონი რუსი ტურისტია საუბარი, ხო? ჩვენ გვჭირდება რომ 1,5 მილიონი რუსი ტურისტი ჩავანაცვლოთ. სრულად არც, იმიტომ რომ ისინი ყველანი სახარებგზით არ შემოდიან. ფაქტიურად გამორიცხულია რომ 1,5 მილიონი ადამიანი დღეს არ დაგვიდგეს გვერდით. თუ დავანახებთ, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ არ ვეგუებით ამ სიტუაციას. ჩვენ ამას დარწმუნებული ვარ, რომ მოახერხებთ და მადლობა იმისათვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად და ასეთი შეთავაზების შესახებ გქონდა შესაძლებლობა მათ შორის მაყურებლებისათვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია რეზი ტაბატაძეს და გიორგი ორბელაძეს, მერკური ადვერის აღმასრულებელ დირექტორს და გენერალურ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ისევ ტურიზმზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, ის უნდა ვაღიაროთ, რომ გვაქვს ბევრი პრობლემები, გადამეტებული ბიუროკრატია, საპირფარეშოების არარსებობა და კომუნიკაციების ნაკლებობა. ეს არის იმ პრობლემების ჩამონათვალი, რომელსაც ჯუთაში მდებარე სასტუმრო ჯუთა ჰოუსის მესაკუთრე ასახელებს. რა პერსპექტივები აქვს სამთო ტურიზმის ქვეყანაში და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ რეგიონებში ტურისტების მზარდი ნაკადების გათვალისწინებით სასტუმროებმა სტუმრების მიღება შეფერხების გარეშე შეძლონ. ანუკა ჯოხაძის დახმარებით გავიგებთ ამას, რომელმაც ჯუთა ჰაუსის დამფუძნებელთან ისაუბრა და საქმიანი დილისთვის სიუჟეტიც მოგვიბზადა. საქართველოს არ არის ზოგადად განებივრებული, რომ ისეთი კურორტები გქონდეს და ისეთ ადგილას იყოს ტურიზმი განვითარებული, სადაც ალპური ზონა. ბევრი არ გვაქვს მე როგორც ვიცი და შესაბამისად, რადგან საერთოდ ყველა რეგიონს ალბათ რაღაცა წლები სჭირდება, რომ განვითარდეს. აქაც ზუსტად იგივეა. რაც მეტი ზრდა მიდის ამ ტურიზმის მოთხოვნის და სასტუმროების და ასე შემდეგ, იმის მერე უფრო და უფრო ყოველ წელს რაღაცები ვითარდება. გზა გაკეთდა. უბრალოდ იცით რა არის აი ალპური ზონა, რაც ვახსენე, ზამთარში არის სავსაშიში ზონები. ნოემბრის მერე უკვე საშიშია მართლა, რომ იმ გზაზე თუ არ იცნობ იმ გზას, თუ არ იცი და ვინც რჩება კიდე ფაქტიურად ჩაკეტილები არიან. როგორც ახლა წლების წინ რო გუდაური სადღაც ერთმა ორმა ადამიანმა დაიწყო და გააკეთა და ისე მოხდა, რომ დღეს არის აბსოლუტურად უპრობლემო ზონა, მე ვთვლი, რომ ესე შეიძლება რაღაცა ჯუთაც დაიწყოს და ყველა მართლა ცდილობს ყველა თავისი კისერზე, თავის ფინანსებზე გადაიაროს ამ თუნდაც წამოწყებებმა, სტარტაპებმა, თუნდაც მე განვითარებამ. მე ვთვლი, რომ ალბათ რაღაცა უნდა არსებობდეს რაღაცა წამახალისებელი, რომლითაც ის ვინც წასულია, კიდევ რომ დაბრუნდეს მან. ალბათ რაღაცა იმაზე ნაკლები ვიდრე არის თქვათ ქალაქში, ან რომელიმე ძალიან განვითარებულ რეგიონში, სადაც თქვათ 12-ვე თვე შემოსავალია, ანუ აი აქედან გამომდინარე რაღაცა შეიძლება ცოტა დაბალი პროცენტაჟით მოხდეს დაბევრა. ბიუროკრატია არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის. აი იმდენად ხა მე მეორე ობიექტს მაქვს თელავში.
იმდენ რაღაცას გადავაწყდი ამ რაღაცა ელემენტარული რაღაცა პატარა დეტალები, რომელსაც რაღაცა ერთი საბუთიდან მეორე საბუთიდან მესამე, აი ესეთი საკითხები უნდა იყოს ცოტა გამარტივებული. რა ვიცი, აი ეს წყალი, გაზი, ეს კომუნიკაციები, აი ესენი უნდა იყოს მოგვარებული, საპირფარეშოები ყველგან უნდა იყოს ძალიან კარგად გამართული, იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა პრობლემა იქნება თვითონ სასტუმროს თუ რომელიმე ობიექტის მეპატრონეს. ანუ ჩვენთან დღის მანძილზე სადღაც 200 კაცი შემოდის, რომელიც ითხოვს საპირფარეშოს, ანუ საქართველოში საბანკო ბარათების რაოდენობა 14.1%-ით არის შემცირებული. ბაშლიძვრის ესტაკადა წუხელ გაიხსნა მარშალ გელოვანისა და პეტრე სარაჯიშვილის ქუჩების გადაკვეთაზე. ორდონიანი კვანძის მშენებლობა 2018 წლის ზაფხულში დაიწყო და ის 180 დღის ვადაში უნდა დასრულებულიყო, თუმცა ეს ვადები დარღვეული იყო. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი 4 მილიონ ევროს ოდენობის ცესხს გამოუყოფს ქართულ ვერტიკალურად ინტეგრირებულ თანამედროვე მეფრინველეობის ფერმას ჩირინას წარმოების მოცულობის 50%-ით გასაზრდელად. საქართველოში 2019 წლის მაისში გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით საბანკო ბარათების რაოდენობა 14.1%-ით არის შემცირებული. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2019 წლის მაისში ბაზარზე მიმოქცევაში სულ 7.398.914 საკრედიტო და სადებეტო ბარათი იყო. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში კი 8.613.730 ერთეული ფიქსირდებოდა. ეროვნული ბანკის მონაცემებითვე კონკრეტულად საკრედიტო ბარათების რაოდენობა 30%-ით არის შემცირებული. 2019 წლის მაისში მიმოქცევაში სულ 673.808 საკრედიტო ბარათი დაფიქსირდა, მაშინ როდესაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში საკრედიტო ბარათების რაოდენობა 962.060 ერთეულს შეადგენდა. რაც შეეხება სადებეტო ბარათებს, აქ 12.1%-იანი კლებაა. თუ 2018 წლის მაისში 7.651.660 საკრედიტო ბარათი იყო მიმოქცევაში, ამ წლის მაისში მისმა საერთო რაოდენობამ 6.725.106 ერთეული შეადგინა. საპენსიო 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში არრეზიდენტი ბანკების ემიტირებული საგადასახადო ბარათებით 842.600.000 ლარის ოპერაცია განხორციელდა, რაც 192 მილიონი ლარით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს თუ დავადარებთ. 2018 წლის იანვარ-მაისში უცხოელების მიერ ქვეყანაში საბანკო ბარათით დახარჯული თანხის მოცულობამ 650.600.000 ლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით იანვარ-მაისში არარეზიდენტი ბანკების ბარათით ბანკომატიდან 189 მილიონ 900 ლარის განახლება მოხდა. პოსტერმინალებით კი 653 მილიონ 100.000 ლარის. რაც შეეხება 2018 წლის ამავე პერიოდს, არარეზიდენტი ბანკების ბარათებით ბანკომატებიდან 155 მილიონ 900.000 ლარი განახლდეს, ხოლო პოსტერმინალებით 494 მილიონ 600.000 ლარი. საპენსიო რეფორმის ამოქმედებიდან 6 თვის შემდეგ საპენსიო სააგენტო პროცესს დადებითად აფასებს. ამ დროისათვის სქემაში 253.000 კომპანია და 818.000 მოქალაქეა ჩართული. საერთო ჯამში აკუმულირებულმა თანხამ 257 მილიონი ლარი შეადგინა. სქემა ამ დროისათვის დასაქმებულთა 11%-ს აქვს დატოვებული. კანონის თანახმად საპენსიო ფონდში თანხას 5 წლის განმავლობაში დივერსიფიცირებულ, თუმცა დაბალრისკიან სექტორში დააბანდებენ. უკვე ცნობილია იმ ადამიანთა ვინაობაც, საპენსიო ფონდის საინვესტიციო უზრუნველყოფას განახორციელებს, მათი პირველი შეკრება საქართველოში ივლისის დასაწყისში მოხდება. მესტიის კულტურის სახლში ევროკავშირის 2 პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. მესტიაში განხორციელდება პროექტი გრეტა, რომელიც წარმოადგენს მთის ტურიზმისა და ორგანული სოფლის მეურნეობის განვითარების მხარდაჭერის 4 წლიან პროექტს, რომლის მიზანიც არის განავითაროს ამ სექტორებში მცირე და საშუალო საწარმოები. პროექტი მოიცავს საქართველოს 3 რეგიონს: ზემო სვანეთს, რაჭას და ზემო იმერეთს. მისი მთლიანი ღირებულება კი 6.800.000 ევროა და დაფინანსებულია ევროკავშირისა და ევროკავშირის 2 წევრი ქვეყნის, ავსტრიისა და შვედეთის
მთავრობების მიერ. მეორე პროექტი არის ემპარტი, 3 მესტია ქერის ავსტრია თავის პარტნიორ ორგანიზაცია PMCRC-თან ერთად განახორციელებს მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლების განვითარების მხარდაჭერის 4 წლიან პროექტს. ეს პროექტი კი წარმოადგენს ქვეყანაში ევროკავშირის სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების სამეზობლო პროგრამის ნაწილს. ემპარტის პროგრამა ქვეყანაში ჯამში 2013 წლიდან დაიწყო და მისი უმთავრესი მიზანი სწორედ სოფლად სიღარიბის აღმოფხვრა. ემპარტ 3 მესტიას სპეციფიკური მიზანი თავის მხრივ მთლიან დასახლებებში მოწყვლადი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების მხარდაჭერა, ევროკავშირის ლიდერი მიდგომის გამოყენებით მისი მთლიანი ღირებულება კი 2,5 მილიონ ევროს შეადგენს. ფრანგული ტექნიკით დამზადებული სუტეშის სამკაულების შემდეგ ირგამ ტყავის ჩანთების წარმოება დაიწყო. აქსესუარების მწარმოებელმა კომპანიამ ჩანთების ხაზი რამდენიმე თვის წინ გამოუშვა. ქართული ტყავით დამზადებული პროდუქცია ამ დროისათვის მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზეა ხელმისაწვდომი, თუმცა კომპანია ესპანეთში გამოფენაზეა მიწვეული. ირდა სახელოსნო 2 წლის წინ შეიქმნა. ირინა ყორშია ფინანსთა სამინისტროს აკადემიაში სასწავლო კურსები გაიარა ამისათვის კი შემდეგ კი დაწერა პროექტი და აწარმოეს საქართველოს და ფონდ ტასოს გან 7,000-იანი და 3,000-იანი დაფინანსება მიიღო. მესამე თაობის ბლოკჩეინ ტექნოლოგიის შემქმნელი კომპანია Cardano საქართველოში ინვესტირებით დაინტერესდა. გასულ კვირაში საომავლო გეგმების განსასაზღვრად და ბიზნეს გარემოს მოსაკითხად Cardano-s ხელმძღვანელობა ქვეყანაში იმყოფებოდა. შეხვედრები ბევრი იყო, ოფიციალურიც და არაოფიციალურიც და რა თქმა უნდა, ჩვენს მოგვეცა შესაძლებლობა რომ გვემასპინძლა მათთვის Forbes-ის ოფისში, ჩარლზ ჰოლკინსონისა და გიორგი შეყრელაძის სათვის კითხვები დაგვესვა და შესაბამისად შემოგთავაზეთ ეტაპობრივად მათი პასუხები იმ საკითხებზე, რაც უკავშირდება ვიზიტის მიზანს და შედეგებს, რომელიც სახელმწიფო კანცელარიასა და განათლების სამინისტროში იყო გამართული. მე გლობალურ კომპანიას წარმოვადგენ, რომელიც დღეს მსოფლიოს 20 ქვეყანაშია წარმოდგენილი, არგენტინიდან დაწყებული, იაპონიით დამთავრებული. ჩვენ მუდმივად ვეძებთ განვითარებად ბაზრებს, სადაც ინოვაციების დანერგვისადმი ძლიერი პოლიტიკური და ეკონომიკური მისწრაფება არსებობს, თუმცა მას ხელს უშლის ძველი სისტემის არსებობა. საქართველო ამის კარგი მაგალითია. ქვეყანა საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო. საქართველოს ისტორიაში კორუფციის და ცუდი მმართველობის ბევრი მაგალითია, თუმცა ბოლო წლებში ქვეყანაში სასწაულებრივი აღდგენა მოხდა. დღეს საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საგადასახადო სისტემა აქვს. კარგი სავაჭრო შეთანხმებები მსოფლიოს მასშტაბით, ასე რომ მომდევნო 10-20 წელიწადში საქართველოს მსოფლიოსთვის ეკონომიკური სასწაულის მაგალითი იქნება. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს მსოფლიოში პირველი ქვეყანაა, რომელმაც მიწის რეგისტრაცია ბლოკჩეინის სისტემაში დაიწყო. ჩვენი კომპანია საქართველოს ხედავს როგორც სწრაფად განვითარებად ბაზარს, რომელსაც ინოვაციების დანერგვის დიდი სურვილი აქვს. ასე რომ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა ბიზნესის განვითარებისთვის. ის, რასაც საქართველოში ვაკეთებთ, შესაძლოა გავრცელდეს ევროპაშიც და გახდეს სტანდარტი ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიცაა იტალია, საფრანგეთი, გერმანია და ასე შემდეგ. ჩვენთვის ცხადია კარგია, ძალიან კარგიც, როცა მომავლის ტექნოლოგიები საქართველოს ირჩევენ, მაგრამ საინტერესოა მათ რა აძლევს იმაზე ფიქრის საფუძველს, რომ საქართველოში ეკონომიკური სასწაული მოხდება. დღეს მსოფლიოში პოლიტიკურად ძალიან დიდი კონკურენციაა. ყველა ქვეყანაში ორი პოლიტიკური მხარე უპირისპირდება ერთმანეთს. ასე მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში არიან ტრამპის მომხრეები და მოწინააღმდეგეები და ნაკლებად მიდის საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა გახდეს ქვეყანა უკეთესი. ეს სისტემური პრობლემაა, რომლის გამოსწორებაზეც უნდა ვიმუშაოთ. საქართველოში ჩვენ შევხვდით როგორც მთავრობის ყოფილ, ასევე მოქმედ წევრებს. აქ ყველა მუშაობს ერთიანად, რადგან მათ აქვთ ნაციონალური მისწრაფება, რომ ქვეყანა განვითარდეს, გახდეს უკეთესი. ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა ყოფილ ფინანსთა მინისტრთან, დავათვალიერეთ საუკუნეების ისტორიის მქონე ქართული ეკლესია. მოვისმინე ისტორია საქართველოს მეფეებზე. მთავრობები და პოლიტიკური მდგომარეობა იცვლება, თუმცა თუ კი რჩება სურვილი, რომ ხვალინდელი დღე-დღევანდელზე უკეთესი იყოს, ამისთვის მსხვერპლის გაღებაა საჭირო. კიდევ ერთი კარგი მაგალითია ინვესტიციები განათლების სისტემაში. ამერიკის შეერთებული შტატები განათლების ბიუჯეტს ამცირებს. საქართველოში კი მთლიანი შიდა პროდუქტის 6% დაიხარჯება განათლების სისტემაზე. ეს ძალიან დიდი პოლიტიკური რისკია. განათლებაში ინვესტიციას მყისიერი შედეგი არ მოყვება, მას ხშირად 10 და მეტი წელი სჭირდება. ეს მაფიქრებინებს, რომ ამ ბაზარზე მუშაობა ღირს. Cardano 20 ქვეყანაშია. იქნება თუ არა 21 საქართველოს. შეიძლება ვჩქაროთ, მაგრამ ამ კითხვაზეც უნდა მიგიღო პასუხი და შესაბამისი ადრესატებიც ყავდა.
კრიპტოვალუტები და ბლოკჩეინი გლობალური სისტემები, ასე რომ დღეს საქართველოში ნებისმიერ პირს შეუძლია ჩამოწეროს და ივაჭროს კარდანოს მეშვეობით. სამომავლოდ კარდანო კიდევ უფრო დაიხვეწება, მისი მეშვეობით მეტი კონტრაქტის მხარდაჭერა გახდება შესაძლებელი. ეს კი ნიშნავს იმას, რომ დეველოპერებს საქართველოსდან შეეძლებათ გამოიყენონ და იმუშაონ ამ პლატფორმაზე. ჩვენ შეხვედრა გქონდა საქართველოში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში, ტექნოპარკში ვიზიტისას შევხვდით სტარტაპებს, რომლებაც თანხის მოზიდვა ბიზნესის ადრეულ სტადიაზე შეძლეს. რამდენიმე მათგანი კი საკმაოდ მიმზიდველია ბლოკჩეინ ტექნოლოგიისთვის. სწორედ აქ ვხედავთ კავშირს იმ მიზნებს შორის, რომელიც აქვს კარდანოს და მთავრობას ახალი ბიზნესების გაჩენის კუთხით. ასე რომ ვიმედოვნებთ, რომ მალევე მას შემდეგ, რაც საპილოტო პროექტს დავასრულებთ და უნივერსიტეტების დიპლომები ჩვენ სისტემაში მოხვდება, შევძლებთ ახალგაზრდა დეველოპერების გადამზადებას. ისე მაგალითად, როგორც Apple-მა მოახდინა. ასე რომ ვხედავთ შესაძლებლობას, რომ პლატფორმები, რომლებიც საქართველოში განვითარდება, გლობალურ ბაზარზე გავა და ქვეყანას ფულსა და სამუშაო ადგილებს მოუტანს. რა თქმა უნდა, საქართველოს სახელმწიფო და პრემიერი უჭერს ამ ინოვაციურ ტექნოლოგიებს ხარს, მაგრამ ამას სჭირდება დრო კანონმდებლობასთან მიმართებაშიდაც. ეხლა ყველა სერვისი ჩვენ არ შეგვიძლია გამოვიყენოთ საქართველოში, როგორც ისეთ მოწინავე ქვეყნებში, როგორც მაგალითად არის შვეიცარია. შვეიცარიაში ზუგში კანონმდებლობა უწყობს ხელს, ბევრად უფრო ბლოკჩეინი არის მასიურად გავრცელებული გამოყენების ფორმა. ჩვენი სახელმწიფო აღიარებს ბლოკჩეინს როგორც ტექნოლოგიას, მაგრამ ჭირდება ამ ტექნოლოგიას, ესე ვთქვათ, კანონმდებლობის ხარდაჭერაც, რომ უფრო მასიური გავრცელება პოვოს, არა მხოლოდ სახელმწიფო სექტორში, არამედ კერძოშიდაც. ჩვენ ვამაყობთ, რომ საქართველოს ერთ-ერთი პირველი სახელმწიფოა, რომელმაც სახელმწიფოებრივ დონეზე აღიარა ბლოკჩეინ ტექნოლოგია და 2015 წელს უძრავი ქონების რეგისტრაცია განახორციელა ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზე. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს კანონმდებლობა ცნობს ბლოკჩეინ ტექნოლოგიას, ის არ ცნობს ელექტრონულ ფულს, კრიპტოვალუტას, ტოკენს, ელექტრონულ აქტივს და ასე შემდეგ, რაც შეფერხებებს ქმნის. თუ არ მოხდა საქართველოს კანონმდებლობის თანმიმდევრული განვითარება მსოფლიოში ბლოკჩეინ ტექნოლოგიების კუთხით მიმდინარე ტენდენციების გათვალისწინებით, ჩამორჩებით ტექნოლოგიურ განვითარებას და ერთ-ერთი მაღალ ტექნოლოგიურ კომპანია ვერ შეძლებს ქართულ ეკოსისტემაში ინტეგრირებას. ეს არა მხოლოდ სურვილი, არამედ არის რეკომენდაცია ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო ინსტიტუტების, როგორიც არის IMF, EBRD და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდში საკმაოდ სერიოზული კვლევა იყო შემუშავებული და გაკეთდა დოკუმენტი სახელწოდებით გონიერი კონტრაქტების სამართლებრივი ჩარჩო და სახელმწიფო მითითებები კანონმდებლობისათვის, სადაც აღწერილია თუ როგორ უნდა მოხდეს კანონმდებლობის ინტეგრაცია და საკანონმდებლო დონეზე სმარტ კონტრაქტების აღიარება. მიაწოდა სხვა ქვეყნებს და მათ შორის საქართველოსთანაც იყო ის გამოგზავნილი. ინტელექტუალურ პოტენციალს და პროგრესს თუ არ მივეცით ბიძგი და საკანონმდებლო მხარდაჭერა ის ვერ განვითარდება. თუ ჩვენ შევძლებთ, რომ საქართველოში ასეთი მაღალ ტექნოლოგიური კომპანია შემოვიყვანოთ, ეს დიდი მიღწევა იქნება ქვეყნისათვის. ასეთი განმარტებები გააკეთა ჩვენთან საუბარში ჩვენმა ერთ-ერთმა სტუმარმა გიორგი შეყრილაძემ, რომელიც მონაწილე არის ამ შეხვედრებისა და ის კარდანოს წარმომადგენელია საქართველოში. პერსპექტივებზე კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, რაც უკავშირდება ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს საქართველოში და ისიც აღსანიშნავია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ნაწილში გასულ კვირას საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო შეთანხმდა, რომ განათლების სფეროში იქნება სწორედ ბლოკჩეინ ტექნოლოგია გამოყენებული. ახლა კი საქმიანი დილის ეთერის მაყურებლებისათვის კიდევ ერთი და კარგად ნაცნობი თემა გვაქვს. დიღომი, ვაზისუბანი, მუხიანი ისანი. ეს არის სწორედ იმ უბნების ძალიან მცირე ჩამონათვალი, სადაც კომპანია არქით 13 წელია პროექტებს აკეთებს. რამდენიმე მობინადრეს თქვენთვის ალბათ უკვე კარგად ნაცნობ პერსონაჟს წარმოადგენს, თუმცა საინტერესოა ისტორიების ძიებაში, არქელებში სალომე ჭიპაშვილი არ შეეშვა და დღეს კიდევ ერთ არქელს გაგვაცნობს. ჩემთვის პრიორიტეტი არის მეგობრული ურთიერთობები, რაც გამოარჩევს კომპანია არქის ყველა სხვა კომპანიისგან. ნინა ნაცვლიშვილი პროფესიით ნუტრიციონისტია, რაც მოიცავს ჯანსაღ-კვებას. დაამთავრა ინტეგრაციული კვებითი ინსტიტუტი ამერიკაში. მიღებული ცოდნა პრაქტიკაშიც გადაიტანა, არც მეტი არც ნაკლები ოცნებების ქვეყანაში ჯანსაღი კვების მწვრთნელიც გახდა. თუმცა ამერიკაში 11 წლიანი ცხოვრების შემდეგ მაინც საქართველოში დაბრუნება გადაწყვიტა. ეხლა ვარ მუშაობ კომპანია Herbalife-ის დამოუკიდებელი პარტნიორი ვარ და იქაც ვაგრძელებ ჯანსაღი კვების მწვრთნელობას, ესე მუშაობას და მყავს ჩემი პაციენტები. როცა გადავწყვიტე, რომ ვარჯიში დამეწყო, ანუ ვიფიქრე, რომ სწორ კვებასაც შევთავსებდი ვარჯიშს. ჩემმა მეგობარმა მირჩია ნინას შესახებ, რომელიც დამეხმარებოდა სწორი კვების შერჩევაში. დღეს დაისობით ნინას დახმარებით ვცდილობ ფორმის შენარჩუნებას და კვებაც დარეგულირებული მაქვს, შეძლებისდაგვარად.
ნინე დაახლოებით 4 წელია თბილისში არქიბაგებში 8 წლის ქალიშვილთან მატილდასთან ერთად ცხოვრობს. არქიში ბინის შეძენა მეგობარმა ურჩია. მომავალმა არქელმა ბინა ბაგებში მაშინ შეიძინა, როდესაც მშენებლობა ახალი დაწყებული იყო. შედეგმა მოლოდინები გაამართლა. Marketing მქონდა ნანახი, გაამართლა რაც მქონდა ნანახი, მან და ზუსტად ისეთივე ბინა არის, რასაც ველოდებოდი. ყიდვიდან 2 წლის შემდეგ გავარემონტე და ძალიან მომწონს აქ ცხოვრება, იმიტომ რომ გარშემო მგონია რომ ყველაფერი მწვანეა. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ აივნიდან ვიცი, რომ არასდროს მშენებლობა აქ არ იქნება და სულ მექნება ეს ღია ხედი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე მომწონს ეს სახლი, რადგან მე და დედამ ერთად მოვაწყდეთ ის და ჩემი ოთახი ისეთია, როგორც წარმომედგინა. და ძალიან თბილი სახლია და მხიარული. თითქმის ყოველდღე ჩემი მეგობრები მოდიან ხან დედას მეგობრები და ძალიან მხიარული სახლია. 20 დასრულებული პროექტი, 17 მიმდინარე მშენებლობა და 10,000-ზე მეტი არქელი. ეს კომპანიის 13 წლიანი მონაგარია, რაც ცხადყოფს, რომ არქი წამყვანი დეველოპერული კომპანიაა საქართველოში. 2006-2013 წლების ემბარგოს შემდეგ საქართველოს ეკონომიკაში რუსული ბაზრის წილი წლიდან წლამდე იზრდებოდა. 6 წლის წინანდელთან შედარებით დღეს ჩრდილოეთში ორჯერ მეტი ღირებულების საქონელი გაგვაქვს, თუმცა როგორი სტაბილურობით შეიძლება ამ ბაზარზე ბიზნესმა იმუშაოს, ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ. მოდი ახლა ცოტა რიცხვებს ჩავხედოთ. ბესო ნამჩევაძემ კარგი მასალა დადო სოციალურ ქსელში, სხვათა შორის და მასაც გამოვიყენებ. რუსეთის ბაზარი არის $1,600 მილიარდი, ევროკავშირის კი 12 ჯერ დიდი $19 ტრილიონი $. რუსეთში დიდი ხანია რაც ქართულ ნაწარმს იცნობენ, ევროკავშირში კი ჯერ მხოლოდ ახლა ვიკიდებთ ფეხს, მაგრამ აქაც წარმატებით. ევროკავშირი ბაზრის სანაცვლო ტერიტორიებს არ გვართმევს. რუსეთი ბაზარზე ექსპორტის ზრდით შეგვიძლია ცოტა უკეთ ვიყოთ, ევროკავშირის ბაზრით კი შეგვიძლია გავმდიდრდეთ. საბოლოოდ დავამარცხოთ სიღარიბე. ვისწავლოთ ვიშრომო და ამას ძალიან მალე მივახცევთ. ბესოს ამ ნაწილში აუცილებლად უნდა დავეთანხმო, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე მიღწევადია. ამ ძალიან მალესთვის კი შრომა გვჭირდება. საქმე და შესაძლებლობები, რომელსაც ევროკავშირის ბაზარი მოითხოვს და ამავე დროს გვაძლევს. ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ ახლა თათია ჩაფიჯაძესთან და სტუმართან ერთად. თათია ირინა გურულს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილეს. მას პინძლობს მოგესალმებით ილამშვიდობისა თათია მოგესალმებით. ნამდვილად სამუშაო ძალიან ბევრია, თუმცა მოლოდინები DCFTA-ის ამოქმედების შემდეგ იყო მოსახლეობის ძალიან მაღალი და გვეგონა, რომ ეს სიკეთე, რომელიც მივიღეთ, უმალვე აისახებოდა ჩვენზე, რაც რა თქმა უნდა ასე პირველივე წლებში ასე არ მოხდებოდა, რადგან ძალიან ბევრი შრომა გვჭირდება იმისთვის, რომ იმ სტანდარტებს ბამდე მივიდეთ, რაც არის საჭირო. მოდი ჯერ პირველ რიგში შევაფასოთ, რაც ამოქმედდა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა, რა შედეგი მივიღეთ, რამდენად გაიზარდა ვაჭრობა ევროკავშირთან და საკმარისია თუ არა ეს იმ მუშაობის კვალდაკვალ, ასე ვთქვათ, რასაც ახორციელებს მცირე მეწარმეები და ასევე სახელმწიფო. დიდი მადლობა ამ თემის წამოწევისთვის. 5 წელი გავიდა უკვე DCFTA-ის ხელმოწერიდან და ამიტომ შესაძლებლობა გვაქვს, რომ გარკვეულწილად შევაფასოთ კიდე შედეგები. ამ პერიოდის განმავლობაში ზრდით ხასიათდებოდა საქართველოსთან ექსპორტი და დაახლოებით 25%-იან წილსაც მიაღწია ევროკავშირის წილმა მთლიან ექსპორტში, თუმცა თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ უკვე გასული წლიდან მოყოლებული ტენდენცია ისეთია, რომ რუსეთის ბაზრის წილი ისევ მზარდია და დაახლოებით პირველი იანვარ-მაისის შედეგებს თუ შევხედავთ, უკვე 15%-ს აღწევს, რაც უპრეცედენტოდ მაღალია 2006 წლის შემდგომ პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება შედეგებს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ DCFTA-ის ამოქმედებამდე საქართველოს სარგებლობდა პრეფერენცირებული სავაჭრო რეჟიმით. DCFTA მოგცა საშუალება, რომ ვაჭრობის მიღმა, რა თქმა უნდა, სხვა ტიპის ბენეფიტები და სარგებელი მიგვეღო, ასევე დაემატა სხვადასხვა ტიპის პროდუქცია, განსაკუთრებით ცხოველური წარმოშობის პროდუქტები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაორმაგდა ექსპორტიორების რაოდენობა, ახლა დაახლოებით 800 კომპანია არის, რომელსაც ევროკავშირის ბაზარზე გააქვს პროდუქცია. გაიზარდა პროდუქტების ასორტიმენტიც. და შემოვიდა ისეთი ახალი ტიპის პროდუქტები, როგორც არის არა მხოლოდ სასოფლო-სამეურნეო, მაგალითად ხილის ჯემები და ასევე ბოსტნეულის წვენები. ამასთან დაემატა არასასოფლო-სამეურნეო ტიპის პროდუქციის სპექტრიც, როგორც არის ავეჯი, რაც ახალია, მაგალითად ქართული პროდუქციისთვის პლასმასის ნაწარმი
და სხვადასხვა ტიპის სახელი. თუმცა ვისაუბრეთ, რომ იზრდება რუსეთში განსაკუთრებით და უფრო ბევრად მეტი პროდუქცია გადის იმ ფონზე, როცა გახსნილია ევროკავშირის, როცა შეგვიძლია რეალურად მართლა გავდიდრდეთ ამ ბაზარზე გასვლით. რა არის მთავარი პრობლემა, რის გამოც უფრო მეტად თქვათ მეწარმეები უპირატესობას ანიშნებენ ჩრდილოეთის ბაზარს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ერთ დღესაც შეიძლება უბრალოდ პუტინის ხასიათზე ვიყოთ დამოკიდებული გავა თუ არა და რა დარტყმას მივიღებთ, ანუ რატომ აკეთებენ აქცენტს. პრობლემა ის, რომ თქვათ ხელისუფლება ვერ მისდევს სათანადოდ, ვერ ეხმარება იგივე სერტიფიცირების პროცესს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მეწარმეები არ იყვნენ იმ სტანდარტებს შეჩვეული, იმ მოთხოვნებს, ეს ძალიან დიდი და ღრმა პროცესია, რომელსაც ჭირდება ასევე სახელმწიფოს მხარდაჭერა. რატომ ვირჩევთ უფრო იმ გზას, რომელიც არისკოა და რომელიც ჩვენი ერთ დღეს უფრო ძალიან დიდი. არისკო და უფრო მარტივი შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ევროკავშირის ბაზარი რამდენადაც ძალიან სტაბილურია, იმდენად ერთ-ერთი ყველაზე რეგულირებულია და უვნებლობის სტანდარტების მხრივ ერთ-ერთი ყველაზე რთულია ამ სტანდარტების დაკმაყოფილება. ამიტომ ბენეფიტი, რასაც ვიღებთ, არის ბევრად უფრო დიდი შემდგომ. რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ჭირდება უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ფინანსური რესურსის ჩადება იმისთვის, რომ ნაწარმოებული პროდუქცია შეესაბამებოდეს ევროკავშირის სტანდარტს, თუმცა შემდგომ შედეგად ვიღებთ უფრო სტაბილურ ბაზარს გრძელვადიანი პერსპექტივით, რომელიც არ არის დამოკიდებული პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. ამას გარდა აღნიშნავდი ასევე იმასაც, რომ რუსეთის ბაზართან მიმართებაში შედარებით დალაგებულია, ასე ვთქვათ, თამაშის წესები, რომ მაშინ, როდესაც ევროკავშირის მხრივ არის სიახლე, არის ლოჯისტიკური სირთულეები, არის ის სირთულეები, რომ არ ყავს ქართულ ბიზნეს პარტნიორები, ევროპელი პარტნიორები, რომელთან ერთადაც შესაძლებელი არის საქმის წარმოება. ამ მიმართულებით პოპულარიზაცია, როგორც აღნიშნეთ, რუსეთის ბაზარი არის ნაცნობი ბაზარი, არის ასე ვთქვათ, ქართული პროდუქცია ფეხმოკიდებული, ტრადიციული ბაზარი, ეგრეთ წოდებული, როგორც ვეძახით. უკაცრავად მაშინ, როდესაც ევროპულ ბაზარზე თავის დამკვიდრება საკმაოდ რთულია, ამ მხრივ, რომ ცნობადობა გაიზარდოს. ჩვენ სულ ბოდიშტეთ სულ საუბრობთ ხოლმე რაღაცა ზოგად ნაწილში იგივე მეწარმეებისათვის შეთავაზებებით, რომ ეს იქნება კარგი, ეს იქნება უკეთესი, უფრო სტაბილური, უფრო მეტი შემოსავლის მქონე. ამავე დროს ვცდილობთ, რომ ყველა იმ პროგრამაზე, რომელიც დახმარების კუთხით სახელმწიფო იქნება, საერთაშორისო ორგანიზაციები, იგივე ევროკავშირის მხრიდან განხორციელებული არაერთი პროექტი, მეტი ინფორმაცია მიიღონ, იმისათვის რომ გამოიყენოს, მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ რომ მიყვეთ დღეს იმ პრობლემების ჩამონათვალში, რომელიც თქვენც უკვე დაასახელეთ, არის ასევე გამსხვილების თემა, როდესაც თქვათ, ევროპული ბაზარი ითხოვს ერთიანად მსხვილ პარტიას, იმიტომ რომ სჭირდება მას უწყოთი მიწოდება და მას სჭირდება ერთიანი ციკლის არსებობა. ყველა იმ პროგრამის გათვალისწინებით, რომელიც საქართველოში უკვე განხორციელდა და რაღაც შედეგები გვაქვს. ფაქტი არის, რომ უფრო მეტი საქონელი გადის, უფრო მეტი კომპანია არის დღეს საერთაშორისო სტანდარტების, უფრო მეტი არის სერტიფიცირებული და მეც აქვს იგივე უსაფრთხოების, უნებლობის, შრომის სტანდარტები და ენერგიული და შესაბამისი სერტიფიკატები აღებული. 5 წელი არის ბევრი ამ ყველაფრისათვის. 5 წელი მიუხედავად, რომ 5 წელია საკმაოდ ცოტა დრო არის ჯამში. რამდენ წლიან პერსპექტივას უყურებს და კიდევ რა საჭიროების წინაშე დგას საერთო ჯამში ქართველი მეწარმე, მცირე მეწარმეებზე მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, რომლებმაც უფრო მეტი უნდა გაიგონ, რომ მათ ჭირდებათ პარტნიორები საერთოდ, რომ შემდეგ უცხოეთში იპოვონ პარტნიორი და მოახერხონ და მიწოდება საქონლის იყოს უწყოთი, სტანდარტი შესაბამისი და იყოს უფრო მარტივი, იმიტომ რომ მათთვისაც რაც მეც საქონელს მიაწვდიან, შესაბამისად ტრანსპორტირების ხარჯიც მცირდება, ლოჯისტიკური ხარჯებიც უმცირდება და ეს უფრო მეტად მომგებიანი ხდება მათთვის. აი ამ ნაწილში რა გრჩება დღეს, რა ეტაპი უნდა დავიწყოთ და რისკენ უნდა ვიყოთ მომართულები? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ გამსხვილების გარეშე შეუძლებელი იქნება ევროკავშირის ბაზარზე თავის დამკვიდრება. ეს გულისხმობს არა მხოლოდ შიგნით საქართველოში გამსხვილებას, კომპანიების და კოოპერირებას, არამედ ასევე გულისხმობს მსხვილი ექსპორტიორების გამოჩენას, რომლებიც მოახდენენ ამის კოორდინირებას და ლოჯისტიკურ სირთულეებს თავიდან ააცილებენ მეწარმეებს, რომ მათ არ მოუწევთ მსგავსი ტიპის საქმიანობით დაკავება, რაც შეეხება უწყვეტ ციკლს და სეზონურობის ფაქტორს, ეს უფრო მეტად სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის თემა არის. ინდუსტრიული პროდუქციის ნაწილში შესაძლებელია, რომ სხვა ტიპის ბიზნეს მოდელმა იმუშაოს, რომელიც არ არის აუცილებლად მიმართული გამსხვილების მიმართულებით. ამ მხრივ მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი, რომ გამოუკვეთოთ. ეს არის მეწარმეების მხარდაჭერა გამოფენებში მონაწილეობისთვის, სხვაგვარად ცნობადობის ამაღლება იქნება შეუძლებელი და ამას აკეთებს კიდეც აწარმოე საქართველოში, მაგრამ უფრო ინტენსიური ხასიათი უნდა მიიღოს, არა მხოლოდ ინდივიდუალური კომპანიების
მონაწილეობამ და მარკეტინგმა, არამედ ქვეყნის ზოგადად ქვეყნის წარმოჩენას და ქვეყნის პროდუქციის მარკეტირებას და არა ინდივიდუალური ბრენდების. ეს მოგცემ საშუალებას, რომ საქართველოს ცნობადობა გაიზარდოს ევროკავშირის ბაზარზე და არა ინდივიდუალური ბრენდების. ადგილობრივი თვითმმართველობის როლსაც აუცილებლად უნდა შევეხო, რადგან ამ თვეში ბევრ განვიყავით პროექტის ფარგლებში, ევროკავშირის დაფინანსებული პროექტის ფარგლებში. აღმოაჩინეთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა აბსოლუტურად გარიყულია ამ პროცესიდან, რასაც DCFTA-ის პროცესში ჩართვა ჰქვია. არადა ისინი არიან პირველ წყარო ინფორმაციის ადგილობრივი ბიზნესებისთვის, ამიტომ მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაცია იმ მხრივ, რომ რეგიონული თვითმმართველობები უფრო მეტად იყვნენ ჩართულები ამ პროცესებში. მთავარი პრობლემა არის კომუნიკაციის პრობლემა რეგიონებს დასაცავად. ინფორმაცია და კომუნიკაცია ჯერ კიდევ მთავარ პრობლემა და გამოწვევად ჩდება. ზოგადი ინფორმაცია არსებობს მეწარმეებში, მაგრამ როდესაც უკვე კონკრეტიკაზე მივალთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, კონკრეტული ინფორმაცია ნამდვილად არ არის. სხვადასხვა არასამთავრობო აქტიორები ცდილობენ, რომ მიაწოდონ მათ ეს ინფორმაცია, მაგრამ ჯერჯერობით გარღვევა საკმაოდ დიდია, სტანდარტების მიმართ მიღებლობა საკმაოდ დაბალია ბიზნესის მხრიდან, ამიტომ ბევრია სამუშაო ამ ფრაგმენტაცია რამდენად არის პრობლემა, როცა საუბრობთ თქვა შემდგომ უკვე გატანილი პროდუქციის თვითღირებულებაზე, ძალიან ხშირად წაგვიკითხავს და გვინახავს, რომ თქვა ქართული ღვინო შეება გერმანულ ბაზარზე ღირდეს რამდენჯერმე ძვირი და თქვა ამ ყველაფერს აძვირებს ის, რომ თვითღირებულება ძალიან ძვირია პროდუქციის. შემდგომ ან თუ თქვა ვერ ვამცირებთ ხარჯებს ადგილზე უნდა მოხდეს შესაბამისი მარკეტინგული აქტივობა, რატომ ღირს სიტყვაზე ქართული ღვინო სიტყვაზე 15 евро და არ ღირს 3 евро, როგორც მიღებულია. აი ეს პროცესი როგორ შეიძლება მართოთ, რომ გატანილი პროდუქციის გაყიდვის მაჩვენებლები უფრო მაღალი იყოს და უნდა მოხდეს ქართული ღვინის და პროდუქციის პოზიციონირება იმ ფასთა კატეგორიაში, რომელსაც ჩვენ მივეკუთვნებით. რა თქმა უნდა, არის სამხრეთ ამერიკული, ასევე სამხრეთ აფრიკული ღვინოები, რომელიც გაცილებით უფრო იაფი ღირს არა მხოლოდ ევროკავშირის, ზოგადად მსოფლიო ბაზარზე, მაგრამ ჩვენ არ შევდივართ მათთან კონკურენციაში, ჩვენ ვფიქრობ, რომ უფრო ნიშური პროდუქციის მიმართულებით უნდა ავიღოთ გეზი, რადგან ისედაც პატარა ქვეყნებში მასობრივი პროდუქცია არ ხდება და ჩვენ ამ ნიშას არ უნდა ვიკავებდეთ, რომ რაოდენობაზე არ უნდა ვიყოთ გათვლილი, უფრო ხარისხზე უნდა ვიყოთ გათვლილი. რამდენი შეგვიძლია ადგილზე ვაწარმოოთ ისე, რომ ეს თვითღირებულების ჯაჭვი შევამციროთ და ხელისუფლებამ ამ კუთხით ბევრი დახმარება გაუწიოს ადგილობრივი ხელმისაწვდომობა პროცენტულობის და იგივე მიწების დარეგისტრირების პრობლემა, რომელიც დღემდე გამოწვევა. ადგილზე მეღვინეებში არის ძირითადად ნედლეულის პრობლემა, დაწყებული ბოთლიდან ხუფით დამთავრებული, ამიტომ ეს მიწოდების ჯაჭვის ამოქმედება ისე, რომ ღირებულებათა ჯაჭვი სრულად შეიკრას და მინიმუმამდე იყოს დაყვანილი იმპორტირებული ნედლეული, ეს იქნება გამოსავალი და ამ მხრივ უფრო მეტი ინვესტიციების ჩადება, როგორც სახელმწიფო, ასევე უცხოური ინვესტიციების მხრივ მნიშვნელოვანია ღირებულებათა ჯაჭვის აწყობაში, იმისთვის, რომ მინიმუმამდე შემცირდეს ნედლეულის იმპორტი და დასრულებული სახით საქართველოში ვაწარმოოთ პროდუქცია, რომელიც მინიმალურად არის დამოკიდებული იმპორტზე. თქვენ ახსენეთ, რომ შეხვედრები გქონდათ რეგიონებში და მიუხედავად იმისა, რომ უკვე თქვით, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებში პრობლემაა და პრობლემა არის მათ შორის ინფორმაციის ნაწილში, ჯამში ევროკავშირი იმ შეხვედრებიდან გამომდინარე იმ ადამიანებისათვის, ვისაც თქვენ შეხვდით, უფრო მეტად შესაძლებლობაა თუ პრობლემა, რომელიც მათი პროდუქტისათვის იქნება. გააჩინეს სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვანაირი. რეგიონების მხრივაც საინტერესო იქნება, სად როგორი არის აღქმა, ანუ სად ჩატარდა მეტი მუშაობა და სად იყო, ვთქვათ, მეტი ინფორმაცია, აი როგორ იყოფა ეს ნაწილი. განწყობებზეც არის, რომელ რეგიონში უფრო მეტად პროდასაური განწყობებია თუ პირიქით, მაგრამ ზოგადად ფონი თავში ვიკავებ და კონკრეტებისგან ზოგადად ბიზნესში არის სარგებელს ხედავენ, მაგრამ ამასთანავე ვერ ხედავენ. განსაკუთრებით ისინი, ვინც არ ეწევა ექსპორტს, იმათთვის სარგების დანახება ყველაზე რთულია, იმიტომ რომ ისინი ადგილობრივ ბაზარზე აწარმოებენ და ვერ ხვდებიან, რატომ უნდა მათზეც გავრცელდეს ეს რეგულაციები, მაშინ, როდესაც ისინი არ ეწევიან ექსპორტს. აი მათთვის ის დანახვა იმ სარგებლის, რომ მნიშვნელოვანია პროდუქციის ხარისხის გაუმჯობესება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საექსპორტო საქონელზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ უმეტესწილად იმაზე, რომ უნებელი პროდუქტი არის 21 საუკუნეში ადამიანის უფლება, რომ მიიღოს ისეთი ტიპის პროდუქტი, რომელიც არ უნებს მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს საფრთხეს არ უქმნის. ეს არის ის ხაზი, რომელსაც ინფორმაციის, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ მათ.
რადგან აღინიშნა იანა მიკითხავს ზუსტად რა პერიოდს უყურებს ის, რომ თქვა რეალურად ისეთ შედეგებზე შეიძლება გავიდეთ, რომელიც უკვე პირდაპირ აისახება ქართულ მოწარმეებს. აი, რო შევაფასოთ 5 წლიანი პერიოდი, რამდენად სწრაფად ხდება ათვისება, რამდენად მიყვებით იმ ნაბიჯებს, რასაც ვთქვათ, შედეგი როგორი გვაქვს და აი რა პერიოდი გვჭირდება იმისთვის, რომ რეალურად გავითავისოთ, რას გვთხოვს ევროკავშირი და რეალურად ის სიკეთეები შემდგომ უკვე გავრცელდეს, როგორ ფიქრობთ? პირველ რიგში პირდაპირ კავშირშია საქართველოს ეკონომიკურ განვითარებასთან, კერძო სექტორის განვითარებასთან. ამ ეტაპზე პრობლემა ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ბევრი პროდუქტი, რომლის ექსპორტით შეგვიძლია, ანუ წარმოება არის ძალიან დაბალი. წარმოების ზრდის შანსი გვაქვს თუ მოვიზიდავთ უცხოურ ინვესტიციებს იმისთვის, რომ მოხდეს ტექნოლოგიების და ცოდნის ტრანსფერი საქართველოში. სხვაგვარად ასეთი ტიპის წარმოების პირობებში ძალიან რთული იქნება ბაზრის ათვისება და ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობა სწორედ აქედანაც მომდინარეობს, რომ მხოლოდ ექსპორტზე ორიენტირებული ხელშეკრულება არ არის, ეს არ არის მხოლოდ თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება, ხომ გაცილებით მეტია, რომელიც ძალიან დიდ შესაძლებლობას გვაძლევს და ამისთვის მნიშვნელოვანია ბიზნეს-საინვესტიციო გარემოს მიმართულებით გადადგმული ბევრი ნაბიჯი, მათ შორის დამოუკიდებელი სასამართლო და სხვადასხვა ისეთი რეფორმები, რომელსაც ხშირად აშუქებთ თქვენც და სხვა ბიზნესმენებად შედეგი მიღწევადი იქნება და სულ მალე და რამდენიმე წლის განმავლობაში შევძლებთ, რომ რუსული ბაზარი მაქსიმალურად შევამციროთ და არ ვიყოთ დამოკიდებული კონკრეტული პოლიტიკური სიტუაციებზე და ეს ყველაფერი უფრო სხვა კონტექსტში და სხვა სიტუაციებში. და ამაში ვეხმარება ფაქტია ჩვენ მეზობელი თავად და ჩვენ შესაბამისად ამ გარემოებში გვიწევს, რომ ვიყოთ უფრო მეტად ორიენტირებული განვითარებაზე და ამ შესაძლებლობის გამოყენებაზე, რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თათიაშენ და მადლობა ირინა გურულს, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილეს. მას ვისლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით. და რა თქმა უნდა, დღევანდელი თემა ისევ იქნება ის რიცხვები და მონაცემები, რომელიც რუსულ ბაზართან გვაკავშირებს და გვინდა რომ არ გვაკავშირებდეს. დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში.
საქმიანი დაუბრუნდით ბექაბაციკაძესთან ერთად და მასთან ერთად უნდა გავაგრძელოთ ეთერი. წაღან ძალიან საინტერესო საუბარი გქონდა იმედის მომცემი პოზიციების მის ბიზნესისაგან, ამა თუ იმ საკითხის და ფაქტის მიმართ და იმედი მაქვს, რომ ეს გამოხმაურებები გაგრძელდება. თუნდაც თუ ყველა შევძლებთ, რომ თუნდაც $100 გატანის პარალელურად, რომელიც რუსეთის ბაზარზე ფიქსირდება, მაშინ შესაბამისად მინიმუმ $5 საქონელი სხვა ქვეყნის ბაზარზე გავიტანოთ, მაშინ გადასალახი პრობლემები სული არსებობს, მაგრამ ეს უკეთეს შედეგი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის. ის რაც ამ დღეებში ხდება, მოულოდნელი არ არის და იმედია, რომ სირთულე რაც ქართულ ეკონომიკას შეიძლება მოძალადე ქვეყნის მორიგმა გამოხდომამ შეუქმნას, მოკლევადიან პერსპექტივაში იქნება აღმოფხოლი, თუმცა ვიდრე თითოეული ბიზნესმენი არ გაითავისებს იმას, რომ რუსული ბაზარი არ არის სანდო. ვიდრე ხელისუფლება არ იმუშავებს დასავლური ბაზრების დასაინტერესებლად უფრო დიდი ძალისხმევით, საფრთხე სული არსებობს და მაინც ეს არის შანსი ქართული ტურიზმისათვის და რა შანსები გვაქვს იმისათვის, რომ მთლიანად ეკონომიკა იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი და უფრო მეტად განვითარებული. ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ შემდეგ სტუმართან. კოტე ვეკუა გვერდება ენერგეტიკას დამფუძნებელი საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო კოტე, თუ გესმით ჩვენი ხმა. გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენ საქართველოში არ ხართ და თვალს ადევნებთ იმ ყველაფერს, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. აფრიკიდან ამთვისად ჩემთვის არის ცნობილი. თქვენი პირველი რეაქცია რუსეთის გადაწყვეტილებაზე ემბარგოსთან დაკავშირებით? ანუ ეს არის შესაძლებლობა თუ ეს არის პრობლემა ქართული ეკონომიკისათვის, რომელიც წელს გვექმნება? ტურისტულ ნაწილს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ფრენების შეზღუდვას, რომელიც უკვე მიღებული გადაწყვეტილებაა. ეს პრობლემა სავარაუდოდ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ასევე შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც ცვლილებისთვის შესაძლებლობა, რაც არის. ოქონდ გააჩნია როგორი გეგმა გვექნება სამაგიეროდ. თუმცა სავარაუდოდ ეს არ იქნება რუსეთის მხრიდან უკვე ნანახი არაერთი ისტორიისა, ერთადერთი შეზღუდვა. ამ შემთხვევაში თქვენ ბევრჯერ გისაუბრეთ ჩვენს ეთერებშიც და სოციალურ ქსელს არაერთი განცხადება გაქვთ აკეთებული თუ სხვა მედია საშუალებებთან, ამდენად მნიშვნელოვანი არის ექსპორტის დივერსიფიცირება ქვეყნისათვის. დღეს ის მონაცემები, რომელზეც სულ აგერ რამდენიმე წუთის წინ ვსაუბრობდით, 25% ევროკავშირის ბაზარზე და ამავე დროს 15%-ს გადაჭარბებით უკვე რუსული ბაზრის წილი ქართულ საექსპორტო ნაწილში რას გვაძლევს და რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ეს 15% იყოს ბევრად ნაკლები? მე ცოტა სხვანაირად მინდა გიპასუხო თუ შეიძლება. გისმენთ. ჩვენ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს იმ სახედ, რაც ახლა გვაქვს 2014-დან. მანამდე თუ ვაცდები 99-დან იყო GSP+ თუ რაღაც მაგდაგვარი. მაგრამ ეს დიდად ჩვენ არ გამოგვიყენებია. და ჩვენ ჯობია ვისაუბროთ უფრო აი ძლიერ მიზეზებზე, თუ რატო ვერ ვიყენებთ ამას და ვერც გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ჩვენ სტრუქტურულად ჩვენი ეკონომიკა, პოლიტიკა და საერთოდ ქვეყნის მართვა არის არასწორი. და აი ამ სტრუქტურაში ვერანაირი ხელშეკრულება, ვერანაირი ის ვერ იმუშავებს უბრალოდ. ეს დაახლოებით ისეთია, რომ ახლა სირაკლემეს ჩონჩხი მოგცენ და ადამიანის ფიგურა გააკეთე მის გარშემო რო გითხარ. და მთავარი მიზეზი და მათ შორის რატომაც ხდება ყოველ წელიწადში თუ ყოველ 6 თვეში ეს ღელვარებები, ეს სისტემის კრიზისები რატო ხდება და რატო გამოდის ხალხი ქუჩაში, მთავარი მიზეზი არის და არა მარტო საქართველოში, საქართველოშიც, უკრაინაშიც, ყაზახეთშიც, რუსეთშიც არის თვითონ ჩვენი პოლიტიკური და ეკონომიკური სტრუქტურა. და რაში არის ჩემი აზრით ეს? ჩემი აზრით საქართველოში და ასევე ჩვენს ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში არის 90-იანი წლებიდან მოყოლებული აი ეგეთი სტრუქტურა. მსხვილი ბიზნესი, რომელმაც აქტივები ჩაიგდო ხელში კორუფციული გარიგებებით, მთავრობასთან არც თუ წესიერი თანამშრომლობით და უკვე ფუნდამენტშივე ეს ხალხი თავიანთ დნმ-ში დევს ამ ხალხის დრო სულ ესე აგრძელონ. მათთვის მართლა თავისუფალი კონკურენცია წარმოუდგენელია. ანუ აი თუნდაც ის გარიგის რა არის გამოსავალი ბატონო კოტე? პრობლემა რო არის, გასაგები არის, მაგრამ აი რა არის, როგორ შეიძლება ამ ადამიანებს შეუცვალოთ, უფრო უკეთესი დავანახოთ, უკეთესი შესაძლებლობა დაინახონ, ახალი ბიზნესები გაჩნდეს? შესაძლებლობა ისედაც არის.
შესაძლებლობა ისედაც ვინ არის ის რომ ევროპაში არის დაუშვათ 500 მილიონი მომხმარებელი და თითოეულს აქვს რაღაც $30,000 დასახადი. მაშინ რატომ არ არის მათთვის საინტერესო რომ თუნდაც პირველი პრობლემა შეიძლება არის, მაგრამ შენ თავს ვერ შეცვლი, ეს ყველაზე ძნელი არის. ამბამ მოდი და ვირბინოთ ყოველდღიურად 10 კილომეტრი თუ ეს ადვილია. ბატონო კოტა, სისტემური ხარვეს, ანუ ამ შემთხვევაში მთავარი სისტემური ხარვეს ახსენეთ თქვენ რომ დიდი მთავარი სისტემური ხარვესი არის ოლიგარქიული სისტემა და ოლიგარქი არ არის მარტო ის, ვისაც 7 მილიარდი აქვს. საქართველოში 90-იან წლებში მე ვიცი უამრავი მაგალითი, ვიღაცა გამგებელი იყო, ვიღაცა დეპუტატი იყო, ჩაიგდო 300 ჰექტარი მიწა, იმან რაღაც ქარხანა იყიდა, იმან ტაქსების პარკის გარაჟი იყიდა და აი ეს ხალხი არის ჩვენი ეკონომიკის საფუძველი ძირითადად. მართლა თავისუფალი ბიზნესმენი, მართლა აი როგორ გითხრათ, ეგეთი ძალიან ცოტა არის და ეს ხალხი გენეტიკურად არ არის მოწოდებული იმისთვის, რომ რაღაც პროდუქცია შექმნას, რაღაც ბაზრები, მარკეტინგი და ასე შემდეგ. თავს ვიტყუებ. სანამ ეს სისტემა არ შეიცვლება, მანამდე არაფერი სისტემის გარდა თქვენ ადამიანებზე, პერსონებზე საუბრობთ, რომელთა მაგალითია მომყავს. თორე ეგეთია 10,000-ობით საქართველოში. მათი შეცვლისთვის რა შეიძლება თქვენ იმას წავთ რომ ისინი ვერ შეიცვლებიან. მაშინ რა შეიძლება გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან დღეს ის ადამიანები, როგორც თქვენ ამბობთ, ვინც ბიზნესს აკეთებს. მათ ჩამნაცვლებლად ჩვენ ხო ვერ მოვახერხებთ რომ მათ წავართოთ ქონება და სხვას უთხრათ რომ ეს ბიზნესი მართია ან რაღაცა მსგავსი, ანუ ისინი ვერსად ვერ წავლენ, ვერსად ვერაფერს ვერ გააკეთებენ, ხო როგორც თქვენ თვითონ ამბობთ რომ ვერ შეიცვლებენ, იმიტომ რომ ასეთები არიან. აი რას ხედავთ დღეს თავარ გამოსავლად, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ რაღაცა, ხო ამ ყველაფერს. ისინი რო ვერ იცვლებიან, უფრო მეტი ბიზნესი რო არ არის, უფრო სიღარიბე რო არ მცირდება და კიდე სხვა მიზეზები, ამას გამოყავს ზუსტად ხალხი ქუჩაში. ხო და ისევე როგორც მაგრამ ბიზნესი თავისთავად პოლიტიკოსებზეა დამოკიდებული. ვერც ერთი ბიზნესმენი ვერ ჩაიგდებს ვერანაირ ქარხანას ხელში თუ პოლიტიკოსებს არ გაურიგდა, ხო? ამიტომ ჯერ პოლიტიკურ სივრცეში უნდა დაიწყოს კონკურენცია. და კონკურენციაში იგულისხმება, რომ უნდა გქონდეს ისეთი პარლამენტი, სადაც არავის არ ექნება 75%, 87% და ეგეთები. იქნება მაქსიმუმ, აი ყველაზე 51 შეიძლება არ იყოს საჭირო ეხლა. აი და უშუალოდ 40 37 23 რაღაც ესეთი. არ ვიცი ზუსტად მივედი თუ არა ასამდე ახლა ვერ დავითვლი კალკულაციას. 150 დეპუტატი ყავს პარლამენტში. კი ბატონო 150 და იდაუშა სამ პარტიაზე რო განაწილდეს, ისე რომ არც ერთ არ კონდეს კონსტიტუციური უმრავლესობა. ეს ხელოვნურად ვერ ხდება ბატონო კოტე, ამას არჩევნები სჭირდება და არჩევნებში მოსახლეობა წვეთს. ცალკე თემა არის საარჩევნო სისტემა, მაგრამ მე მინდა ბიზნესზე გესაუბროთ. მე მინდა კითხოთ დღევანდელ გამოწვევებს და დღევანდელ რეალობაზე. დღეს ასეთი მოცემულობა გვაქვს, რომ რუსეთმა, რაც ძალიან მოსალოდნელი იყო და ალბათ ყოველდღე უნდა გვეფიქრა ამაზე და მithumetes ბიზნესზე ფიქრა ამაზე, რომ მიიღო გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში ტურიზმთან დაკავშირებით, რომ ფრენები შეეზღუდა, მიზეზს არ აქვს მნიშვნელობა, ეს იყო საბაბებით მიღებული გადაწყვეტილება, ხო? ჩვენ შემდეგ სხვა სფეროებშიც არანაკლები საფრთხეები გვემუქრება და ეს უნდა ვიცოდეთ და ვიცით ყოველდღიურად, მაგრამ ბიზნესი ჩვენ წინა ბლოკებში ვისაუბრეთ, ირჩევს მარტივ გზას. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დავანახოთ შესაძლებლობა იგივე დასავლურ ბაზრებზე ან აღმოსავლურ ბაზრებზე, სადაც ძალიან ბევრი მიმართულებით გვეძლევა შესაძლებლობა პროდუქციის გატანის, იქნება ეს თუ სხვა წარმოების, თქვათ, გაფართოების. დღეს რა არის მთავარი გამოწვევა და მთავარი მიზანი რა შეიძლება რომ იყოს უახლოეს პერიოდში ის იქნება საშუალო თუ გრძელვადიან პერსპექტივაში ეკონომიკის სტაბილურობისათვის. თქვენ როგორ ხედავთ ამას? მე ამას ვერ ვხედავ სამწუხაროდ პოლიტიკისგან ცალკე. ვაკუუმში ეს არ არსებობს. აი ელემენტარულად გეუბნებით. თუ აი და რომელიმე რაიონი ავიღოთ დაუშვათ. და ამ რაიონში პოლიციის უფროსი, რაიონის გამგებელი, აი ამ ხალხშია ბენზოგასამართი სადგური, სასტუმრო, სასოფლო-სამეურნეო მიწები, ტელევიზია, ასფალტის დამგები კომპანია. როგორ წარმოგიდგენია თქვენ აი ესეთ სიტუაციაში თავისუფალი ბიზნესის განვითარება? აი ამიხსენით. ან თქვენ ვერანაირ პერსპექტივას ვერ ხედავთ, რა ზარალს ელოდებით მაშინ ამ მონაცემებით? პერსპექტივას ხედავ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აი ეს ეხლა ყოველ წელს არის ჩვენთან საპროტესტო ტალღები და ეხლა მაინც თუ მოხერხდება, რომ შევთანხმდეთ წამოვლენ დათმობაზე,
და იქნება პროპორციული საპარლამენტო არჩევნები, იქ რო იქნება კონკურენცია, უკვე როდესაც ეცოდინება პირველ ადგილზე გასულს, რომ ერთი კომპრომატი საკმარისია, რომ ის 3%-იანი სხვაობა დაკარგოს, ის უკვე ვერ თავის ასე თქვა წელს დიდი სიამოვნებით შემოვიდოდი პოლიტიკურ დებატში, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება გადანაწილდეს პარლამენტში თქვა ადგილების სხვა პოლიტიკური ძალების მიმართ, ეს ძალიან რთული გამოსაცნობი შეიძლება იყოს, თუნდაც წინასწარ ჩატარებული კვლევები და ამას ამომრჩეველს, რომელიც ერთიანად აძლევს ხმას, ასე ხელოვნურად ვერ დავყოფ და ვერ 3%-იანი თქვა სხვაობები ვერ დადგება, ისე რომ როგორ საუკეთესო შემთხვევაში პარლამენტის შემადგენლობა გადანაწილდეს, მაგრამ მე მინდა გესაუბროთ პარლამენტ ეს ყველაფერი რომ საკმაყოფილდეს თქვენ ეს ახლა საუბრობთ. ეს ცოტა მართალია ფართო სურათში არც ისე შორეული პერსპექტივა, მაგრამ მაინც რამდენიმე თვეს მოითხოვს. თქვენი ბიზნესიდან გამომდინარე, რომელშიც თქვენ ხართ, რას ფიქრობთ, რა შეიძლება რომ იყოს მათ შორის გადამზღვეველი იმისათვის, რომ თქვენ ისედაც არ ახართ თურქულ ბაზარზე თან ამ პოლიტიკურ მოცემულობაში რამდენიმე თქვენ მაგალითად რამდენიმე ბიზნესმენი ხო ახერხებს, რამდენიმე არა საკმაოდ ბევრი ახერხებს, რომ ევროპულ ბაზარზე წაიღოს თავის პროდუქცია, მეტი დამატებული ღირებულება, მეტი შემოსავალი მიიღოს. ანუ ამ მოცემულობაშიც ახერხებს ბიზნესის ნაწილი, რომ იყოს წარმატებული და კონდეს ასე ვთქვათ ევროპულ ბაზარზე გასვლის შანსი, პერსპექტივა და საომოლოდ განვითარების გეგმებიც, ხო? გასაგებია რომ პოლიტიკურ მოცემულობას რაღაცნაირად მიმულია ეს ყველაფერი თქვენი შეფასებაა რომ თუ არ შეიცვლება თქო ეკონომიკური პოლიტიკაც და არ შეიცვლება ასე თქო ბიზნეს გარემოც, მაგრამ დღესაც ხო ახერხებენ მაგალითად თქვენ და არის კიდევ ბევრი ბიზნესმენი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ პოლიტიკურ მოცემულობაში. რაოდენობრივადაც ცოტა. ეხლა სიტყვაზე ვიძახი, აგერ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თუ როგორ გითხრათ საამაყო ხალხი არის დაუშვათ ქვევრის ღვინის ისინი, მაგრამ ჯამში რამდენ ბოთლებს დაუბრობთ. არის რა ვიცი მე 30000 ბოთლი მთლიანად. ეს უშველის ეხლა ჩვენ გვიშველის საქართველოს. აიგა თუ ძალიან ძლიერი გარღვევა არ მოხდა. ელემენტარულად ერთ და იგივე აქციონერთა ჯგუფს აქვს ბანკი, ჰესი, პორტი, სათხილამურო კურორტი, თხილამურის გაქირავება, არ შეიძლება ეგრე გამორიცხული არის. კორპუსებსაც ეგენი აშენებენ. აი როგორ ესეთი რაღაცა წარმოუდგენელი არის. აი ესეთი ჩვენთან მაგრამ ეს ყველაფერი ხელოვნურად ვერ გამოსწორდება, ამ ყველაფერს სჭირდება დრო და ამ ყველაფერს სჭირდება თანმიმდევრული პოლიტიკა. პირველ რიგში სჭირდება რომ ცხვირში მოხვდეს, მაგრამ რომ მე იგრძნო ტკივილი და მიხვდე და შეცვალო რაღაცა და აი ხა ჩვენ გვხვდება კიდევ ერთხელ, გვხვდება ცხვირში. იმედია შეიცვლება. უამისოდ არაფერი არ მოხდება. იმედია ბიზნესისთვისაც იქნება ეს კარგი გზავნილი, მათ შორის განსაკუთრებით იმ ბიზნესებისათვის, ვისაც არ აქვს დივერსიფიცირებული ბაზრები და ვინც ასე თუ ისე ამ კომფორტიდან, რომელიც ბოლო წლებში შეექმნა რუსული ბაზრის ღიაობით, დაფიქრდება იმაზე, რამდენად უღირს ასეთ არასტაბილურ ბაზარზე გააგრძელოს მუშაობა და იმედი რომ უახლოეს მომავალში ასეთი ბიზნესები კიდევ უფრო ცოტა იქნება და სულ თუ აღარ იქნება მთლად უკეთესი. მადლობა ბატონო კოტე, იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად, ნერკიტას დამფუძნებელი საუბრობდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ ზუსტად ისეთ ბიზნესზე უნდა ვისაუბროთ ახლა, რომელიც ნამდვილად არ ჯდება იმ კრიტერიუმებში და იმ ჩამონათვალში, როგორცაც ახლა ვახსენებდი. რუსული ბაზარი აქ არაფერ შუაში არ არის. ასეთი კომპანიები გვჭირდება ზუსტად საქართველოში, ისეთები როგორც არის ჩირინა, ძლიერი, გამართული, ევროპული და მზარდი, რომელსაც სულ 2 დღის წინ ოფიციალურად გაფორმებული გადაწყვეტილებით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა 4 მილიონის ევროს ოდენობის ცესხი გამოუყო და ამით ჩირინა წარმოების მოცულობას 50%-ით გაზრდის. ცესხით ებიარდი ხდება სამფინანსებელი 14 ახალი ბროილერის ფერმის აშენებისა, რაც მთელი ქვეყნის მასშტაბით ქართმის ხორცს წარმოებას გაზრდის და მეზობელ ქვეყნებში ექსპორტს ხელში უწყობს. ეს ყველაფერი ეკონომიკისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ქართული მეფრინველეობის ფერმას ჩირინა დააფინანსებს 4 მილიონი ევროს ოდენობის ცესხი წარმოების 50%-ით გაფართოებასა და იმპორტის ჩანაცვლებას მოხმარდება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკსა და ჩირინას შორის ხელშეკრულებას ხელი უკვე მოეწერა. ჩვენ 2020 წლის მარტში ვაპირებთ ახალი წარმოების გაშვებას და ჩვენი წარმოება გაიზრდება დაახლოებით 35-40%-ით. თუ დღეს ჩვენ ვაწარმოებთ 1200 ტონა ქათმის ხორცს 2020 წლის მარტიდან ჩვენ ვაწარმოებთ 2000 ტონას თვეში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს მშენებლობა და მშენებლობის ნებართვაც მივიღეთ
სართიჭალის ტერიტორიაზე. ეს კომპლექსი იქნება, სადაც აშენდება 14 ბროილერის სახლი და ამ მშენებლობას ჩვენ ვაწარმოებთ უკვე 5 თვეა და ეხლა ჩვენ ავიღეთ კრედიტი EBRD-ის დაფინანსებით 4 მილიონი ევრო და ამ თანხა გამოყოფილი არის და ჩვენ მოვიხვალთ ამ მშენებლობისათვის, რომელიც 2020 წლის მარტში უნდა გავუშვათ. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი 14 ახალი ბროილერის ფერმის აშენებას დააფინანსებს. ქვეყნის მასშტაბით ქათმის ხორცწარმოების გაზრდისა და მეზობელ ქვეყნებში ექსპორტის განხორციელების მიზნით. ბანკმა შეპესე ჩინინასთან თანამშრომლობა 2017 წელს დაიწყო ბანკის საერთაშორისო საკონსულტაციო სერვისების მიწოდებით. ჩვენ მოხარული ვართ, რომ მხარს ვუჭერთ ჩირინას გაფართოებას. პროექტს ექნება საგრძნობის საჩვენებელი ეფექტი საწარმოო ჯაჭვის განვითარების თვალსაზრისით საქართველოს აგრობიზნესის სექტორში და ამავე დროს ის მნიშვნელოვანი არის იმპორტის ჩანაცვლების საკვების უსაფრთხოების სტანდარტების გამყარებისა და საზღვარგარეთ ვაჭრობის თვალსაზრისით. ეს სწორედ იმ ტიპის პროექტი არის, რომელსაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი სიამაყით დაუჭერს მხარს და მომავალშიც ვისურვებდით მსგავსი ტიპის თანამშრომლობას სხვა ადგილობრივ მრეწველებსა და მწარმოებლებთან. შეპესე ჩირინა 2011 წელს გრინფილდის სახით ბიზნესმენმა რევაზ ვაშაკიძემ დააარსა. დღეისთვის ის ყველაზე დიდი ვერტიკალურად ინტეგრირებული მეფრინველეობის ფერმა არის საქართველოში. ბოლო წლებში გაორმაგდა ქათმის ხორცპროდუქტების წარმოება, რამაც ხელი შეუწყო დაბალი ხარისხის გაყინული იმპორტირებული პროდუქციის ხარისხიანი ადგილობრივი პროდუქციის ჩანაცვლებას. რაც შეეხება ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის როლს საქართველოში, ის წამყვანი ინსტიტუციური ინვესტორია საქართველოში. ქვეყანაში მუშაობის დაწყებიდან ბანკმა განახორციელა 3 მილიარდ 37 მილიონ ევროზე მეტი ინვესტიცია 234 პროექტში საფინანსო, კორპორატიულ, ინფრასტრუქტურულ და ენერგო სექტორებში. აღნიშნული ინვესტიციების 90% კერძო სექტორის განვითარებაზე არის მიმართული. რუსეთის წილი საქართველოს ეკონომიკაში დაახლოებით 10%-იანი. ამ დღეებში დათვლილია ცალკეულად რუსი ტურისტების განახევრების შემთხვევაში ამ წლის ტურისტული შემოსავლების ზარალიც, რომ 250-300 მილიონი ლარი უნდა იყოს. ინფორმაციების მოძიებისას BMC-ს რამდენიმე წლის წინანდელი კვლევა აღმოვაჩინეთ, რომელშიც რამდენიმე სფეროში რუსული ბაზრის წილები იყო დათვლილი. ძველ მონაცემებს აღარ მოგიყვებით, ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაახლებთ სტატისტიკას. რა წილი აქვს რუსეთს საქართველოს ძირითად ეკონომიკურ მიმართულებებში? ამაზე ვისაუბრებთ სოსო ბერიკაშვილთან, კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანთან და გოგა ხიშტევანთან, BMC კვლევითი ცენტრის დირექტორთან. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტი არის, რომ ძალიან ბევრ სფეროში რუსული კომპანიებიც არიან საქართველოში და ბევრი სფერო არის რუსულ ბაზარზე საკმაოდ დიდი წილით წარმოდგენილი. წეღან ვახსენებდით კიდეც, რომ დაახლოებით 2%-დან 15%-მდე გაიზარდა ჩვენი საექსპორტო ბაზრის მოცულობა უკვე ბოლო 6 წელიწადში, არც კი 2013-დან დღემდე. და მაინც ეს შეიძლება ვთქვათ, რომ დასაწყისია რუსეთისაგან ბევრს უნდა მოვაუდეთ, რაც უკავშირდება ფრენების შეზღუდვას. მოდი დავიწყოთ ტურიზმის ნაწილით და გადავიდეთ შემდეგ დანარჩენზე. რა რისკების წინაშე ვდგავართ? თორსა დავიწყოთ შენგან. შენთვის რა გზავნილია ეს და რამდენად ბევრს ვსაუბრობდით, მათ შორის დაბალანსება შეგვიძლია, გაგვიჭირდება, მაგრამ შესაძლებლობა არსებობს. მით უმეტეს ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო უკეთესი შედეგი შეგვიძლია მივიღოთ, მაგრამ აი ამ წლისათვის, ამ ზაფხულის სეზონისათვის, 2019 წლის ეკონომიკური ზრდისათვის რა გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა და რითი შეგვიძლია, რომ მოკლევადიანი პერსპექტივის ნაწილში ბალანსი მოვახერხოთ? ხო, მე ვერ ვიქნები აღფრთოვანებული ზოგიერთებებით ამ გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, ცუდი არის ეკონომიკისთვის და გაგვიჭირდება და სავარაუდოდ ძალიან გაგვიჭირდება, თუმცა აგრეთვე არ მინდა რომ რაღაც აპოკალიფტური სცენარი დავხატო ერთი მხრივ. მეორე მხრივ, როცა რუსეთი ყავს მეზობლად, ყოველთვის არის ეს აპოკალიფტური სცენარის განვითარების შესაძლებლობა და როგორც აღნიშნე, ეს ჩანს, რომ მხოლოდ დასაწყისი არის, მხოლოდ ფრენების შეზღუდვა და ტურისტული ნაკადის შეზღუდვა არის პირველი ნაბიჯი და აკვირდებიან ჩვენ რეაქციას, რას ვიზამთ. მე აქვს კიდე სხვა ბერკეტები რუსეთს, რომელიც შეუძლია შეგვიზღუდოს. რა შეიძლება გავაკეთოთ სასწრაფოდ, ხო? ჩვენ სამწუხაროდ ბოლო წლებში ძალიან ჩამოვეკიდეთ, ასე ვთქვათ, რუსეთს და
მათ შორის ტურისტულ გავინებიურეთ თავი. ხო, იმ კომფორტის ზონაში ვიყავით რაღაცნაირად, იმიტომ რომ ეს არის დაბალი ხარისხის სერვისი, რომელსაც ჩვენ ვაწოდებთ და ისინი ამით კმაყოფილები არიან, რაოდენობა იზრდებოდა განსაკუთრებით წელს იყო დიდი მოლოდინები ზრდის მიმართულებით რუსეთიდან ტურისტული ნაკადების. 15% ფაქტობრივად რუსული ტურისტების ხარჯზე შეადგენდა. ჯავშანიც ბევრი იყო, განსაკუთრებით პრობლემა შეიქმნება აჭარაში ამ მიმართულებით. დიდი პრობლემა შეიქმნება. მე წუხელგვიან ღამით ჩამოვედი, ბათუმში ვიყავი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და არის იქ რაღაც პანიკური მოლოდინები, რაც პრინციპში რაც ყველაზე ცუდი არის ამ შემთხვევაში. ერთი რაც ცალსახად შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ არ უნდა დავპანიკდეთ, იმიტომ რომ ამით ქვეყანა არ დაიქცევა. ეს მოკლევადიან პერიოდში, თორე შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ გრძელვადიან პერიოდში იმაზე, რომ სარგებელი შეიძლება ვნახოთ აქედან და აუცილებლად ვნახავთ, ოღონდ თუ სწორად გამოვიყენებთ ამ ყველაფერს, რაც თავისთავად ისევე მეორე კარგი არ არის. მოკლევადიან პერიოდში რითი შეიძლება ჩავანაცვლოთ ეს რუსი ტურისტები, ხო? ბევრი კამპანია დაიწყო უკვე მათ შორის Facebook-ზე და ამ შემდეგ. მე არ მჯერა იმის, რომ უცბად ჩანაცვლდება ეს რუსი ტურისტები ევროპიდან და ამერიკიდან მაღალ შემოსავლიანი და მაღალ ისინი არ გეგმავენ 2-3 კვირით ადრე მოგზაურობას და ეს ცოტა უფრო გრძელდება. თუმცა ჩვენ შეგვიძლია რაღაცები შევთავაზოთ ისევ პოსტსაბჭოთა სივრცის ტურისტებს, რომლებიც აგრეთვე საკმაოდ იყვნენ წარმოდგენილი ყოველთვის ყაზახეთიდან, იგივე უკრაინიდან. პლუს კიდე არის ჩვენი ასე ვთქვათ მეგობარი ქვეყნები ძალიან აქტიურობენ, ლიეტუვა მაგალითად, პოლონეთი. ისე ხდება, რომ ჩვენ მთავრობასაც ასწრებენ ხოლმე რეაგირებას, რომ აი წავიდეთ საქართველოში და Facebook-ზე ბევრი ესეთი შეტყობინება გვხდება. კამპანიაც ალბათ პირველ ეტაპზე თუ ჩანაცვლებაზე კონკრეტულად ტურიზმის მიმართულებით ისევ პოსტსაბჭოთა სივრცეში უნდა ვეძებოთ. ემოციურადაც კარგი სამიზნე არის, მაგრამ ვიდრე გოგასთან გადავასვით, მოდი გავხსნათ ხა ტურიზმის ნაწილი დავითვალეთ ჩვენ, რომ თუნდაც კომპენსირების ნაწილში 1%-იანი ეკონომიკური ზრდა იმ ნაპროგნოზინებში საუბრობთ გამოგვაკლდება, ანუ 5-დან შეიძლება 4-მდე ჩამოვიდეთ. ორ შემთხვევაში ასეთი იყო გუშინ თბილისის პროგნოზი, ასე დაითვალა ძალიან ბევრმა ეკონომისტმა, ასეთი იყო გამოთვლები, რომლებიც მათ იმ არსებულ რიცხვებზე გააკეთეთ. გოგო მე მგონი არ მეთანხმება და ამაზე აუცილებლად რეპლიკას გავაკეთებინებ, მაგრამ ჩვენ გამოწვევებში წაღან ვახსენე 10% ჯამში. ეს რიცხვი რამდენად რეალურია პირველ რიგში? შენ რას უყურებ სტატისტიკიდან, რომ ჩვენი ეკონომიკის 10% არის რუსულ ბაზარზე მიღებული? ეგ რიცხვი რეალისტურია კი, უბრალოდ სხვა რამეს ვიტყვი, რომ ეგ არის პრობლემა. ანუ რუსეთთან ეკონომიკური დამოკიდებულება ცალსახად არის პრობლემა, იმიტომ რომ სხვა ყველაფერს რო თავი დავანებოთ, დივერსიფიკაცია საჭირო არის. რუსეთი პოლიტიკას რო საერთოდ თავი დავანებოთ, ეკონომიკურადაც არის არამდგრადი, ანუ ჩამოკიდებულია თავის მხრივ ნავთობზე და შესაბამისად მე გარე სანქციებზე და ასე შემდეგ. ეკონომიკურად არის არამდგრადი და რუსეთზე ჩვენი დამოკიდებულება არის რა თქმა უნდა პოლიტიკის გარეშე არაფერი არ ხდება და პოლიტიკურადაც არ არის კეთილგანწყობილი და ყოველთვის ექნება ეს ბერკეტი და ეცდება რომ გამოიყენოს, რასაც იყენებს უკვე მიმდინარე პერიოდში და ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ რუსული გავლენებისგან გავთავისუფლდეთ, თუ გვინდა განვითარება და თუ გვინდა მდგრადი განვითარება. გოგა, რაც შეეხება დამოკიდებულებას რუსეთზე, საქართველოს ეკონომიკის გვესმის ამ ბოლო დღეებში როგორ მივედით ამ დამოკიდებულებამდე, თქვათ, რომ ჩავხედოთ ექსპორტის მაჩვენებლებს, ხავსი 2010-დან დავიწყოთ 34 მილიონი იყო, დღეს 2018-ში იყო 427, ხო, ანუ ძალიან დიდი ზრდა არის. მთავრობა, კერძო სექტორი არასწორი პოლიტიკის ბრალია თუ სიმარტივის, რომელიც იდეაში თქვათ კერძო სექტორს ბიზნეს გურჩევნია რომ გაიტანოს, აგერ ლოჯისტიკური ხარჯის ნაკლები აქვს, რეკლამაში ნაკლები ხარჯი აქვს და ასე შემდეგ და რაღაც შემოსავალს იღებენ, თუმცა ევროკავშირიდან ბევრად მეტია შემოსავალი თუ ჩავხედავთ ამ მაჩვენებლებსაც. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ერთი სუფლებას მომცემთ ტურიზმს სექტორს სიტყვას ვიტყვი. გათვლები ძალიან მარტივია, კაი სტატისტიკა აქვს სოთაშორის ადმინისტრაციას ტურიზმის, სადაც ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რამდენი ვიზიტორი ჩამოვიდა მაგალითად 2018 წელს რუსეთიდან, ეს იყო 1.4 მილიონი ადამიანი და რამდენს ხარჯავს საშუალოდ რამდენი ხანი რჩება და აქედან გამომდინარე გათვლების გაკეთება საკმაოდ მარტივია. მაგალითად შეგვიძლია დავითვალოთ, რომ
სადღაც 670 მილიონი დოლარი დაიხარჯა რუსეთიდან ვიზიტორების მიერ 2018 წელს. ზრდა არის საშუალოდ მოსალოდნელსაც 20%-იანი, შესაბამისად, სადღაც რომ არაფერი არ მოხდეს, დაახლოებით რუსეთიდან ვიზიტორების ბაზარი საქართველოში არის სადღაც 800 მილიონი დოლარი. აქედან შეგვიძლია უკვე გავთვალოთ, რა იქნება შედეგი, თუ მაგალითად ტურისტული ნაკადები რუსეთიდან შემცირდა. რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი არის გასათვალისწინებელი. პირველი, რომ ამ რუსეთიდან ვიზიტორებში დიდი რაღაც წილი მოდის ეთნიკურად ქართველებზე, რომლებიც არიან რუსეთის მოქალაქეები და რომლებიც თუ საზღვრები არ ჩაიკეტა, ყველა ვარიანტში ჩამოვლენ საქართველოში და შესაბამისად აქაც ესე პირდაპირ თქვა, რომ რაღაცას ტიპის შეზღუდვების გააჩერებს რუსეთიდან ნაკადებს, ამის თქმა არ შეიძლება. უბრალოდ მეც დავეთანხმების ოსოს, რომ ეს თვითმფრინავით გზავრობის ნაწილობრივი შეზღუდვა არის უფრო სიგნალი იმის, რომ შესაძლოა რუსეთმა უფრო კაცრი ზომები მიიღოს და რომელიც ყველაზე ესე ვთქვათ, ყველაზე მკაცრი ვარიანტი იქნება საზღვრის ჩაკეტვა. ეს ექნება თუ არა ამას გავლენა ეკონომიკაზე, რა თქმა უნდა ექნება. მე მგონია ცოტა გააჩნია მასშტაბს შეზღუდვის, რაც თუ იქნება უმკაცრესი და მივასაზღვრის ჩაკეტვამდე, რა თქმა უნდა ეს ამას ექნება სერიოზული გავლენა, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც გეუბნებით, ეს არის დაახლოებით 800 მილიონ დოლარიანი ბაზარი და ეს თანხები, რომლებიც შემოდის რუსეთიდან ვიზიტორების გზით, შემცირდება რადიკალურად. ეს არის, ანუ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ ჩემი ვარაუდით ცოტათი შეცდომა შეგვიყვანა უბრალოდ ამ ვიზიტორების რაოდენობის დის მაჩვენებელზე ყურებამ და არა იმან რომ ჩაგვეხედა დეტალებში. ხოლო დეტალები იყო შემდეგი, რომ მაგალითად, რა თქმა უნდა, იზრდებოდა ვიზიტორების რაოდენობა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, როგორც არის აზერბაიჯანი, როგორც არის სომხეთი, როგორც არის თურქეთი, უბრალოდ ძირითადად მაინც მზარდი ბაზარი არის რუსეთი და შესაბამისად, აი ეს დამოკიდებულება იზრდებოდა დროის განმავლობაში. შესაბამისად პირველი იყო ბოლო განახლებული სტატისტიკური მონაცემებით, მას შეძლო რომ ლიდერი შესაბამისად არ არის გასაკვირი, რომ თვითონ რუსეთშიც გაუჩნდათ მოსაზრება, რომ მათ შეუძლიათ ჩვენ ქვეყანაზე გავლენა მოახდინონ, აქედან გამომდინარე მათ შორის. რაც შეეხება როგორ მიიღეს ეს ბერკეტი, ხო? როგორ მივიდით აქამდე, ხო? ანუ რა არის იცით, როგორც ჩანს, უფრო მარტივი აღმოჩნდა სხვადასხვა მიზეზებისგან გამო მოზიდვა, მოძიება და დაინტერესება ქართული ტურისტული ბაზრის რუსეთის მოქალაქეების, ვიდრე სხვა ქვეყნების მოქალაქეების. და შესაბამისად ეს ამან რესურსი დაგვიკრია, მოდი ვაღიაროთ ბოლო მონაცემებით, საკმაოდ ბევრი მარკეტინგული კამპანიით, ბევრი იყო დახარჯული მარკეტინგული კამპანიებით რუსულ ბაზარზე, იმიტომ რომ მარტივი იყო და აქაც ბიზნესებზე როცა ლაპარაკობთ, რომ მარტივ გზას ირჩევენ, სახელმწიფომაც რიგ შემთხვევაში მარტივი გზა აირჩია ამ შემთხვევაში შემოსავლების წელს არის შაშანდელი წლის მონაცემებზე ვსაუბრობთ, მაგრამ მინდა ახლა დანარჩენს მე ვახსენებ წინა წლის კვლევა, რომელიც PMC-ს მქონდა გაკეთებული, ბევრი სექტორი არის, იგივე წინა 2006 წლიდან მოყოლებული ემბარგოს თუ გადავხედათ, ის იყო ენერგეტიკული ნაწილი, ან ბევრი ნაწილი, აი ბენზინიც კი საწვავიც კი რუსეთიდან შემოგვაქვს, უკვე თითქმის 35% საერთო წილის, ანუ ბევრ რაღაცაზე ვარ დამოკიდებული. მოდი სექტორებად ჩავშალოთ, რას უკავია ყველაზე მეტი წილი ამ დროისათვის. მე ვფიქრობ, იმპორტის ნაწილში ჩვენ არ გვემუქრება დიდი საფრთხე ეკონომიკური უსაფრთხოების ნაწილში, რადგანაც ჩემი ვარაუდით იმპორტის ჩანაცვლება რუსეთიდან იმპორტის თავისუფლად შეგვიძლია. უფრო მეტი პრობლემა ისიც ალბათ უფრო მეტი საფრთხეს მე ვხედავ, რა თქმა უნდა, ექსპორტის ბაზრებზე. გუშინ დავინტერესდი სხვათა შორის, რომ ვიცოდი, რომ თქვენთან მოვიდოდი ღვინის ბაზრის ნაწილში და აქ სიტუაცია არის საკმაოდ მძიმე. დაახლოებით 70% პირველი კვარტლის მონაცემები ქონდა ამ შემთხვევაში შესაბამის უწყებას ღვინის სააკეთოა თუ არ ვწდები და სადღაც 19 მილიონი ბოთლი არის პირველ კვარტალში საქართველოდან გატანილი და აქედან 13 მილიონზე მეტი მოდის რუსეთზე.
ეს ნიშნავს ბაზრის წილს დაახლოებით 70%-ს. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ვართ სერიოზული დამოკიდებულების ქვეშ. რატომ? იმიტომ რომ 70%-იანი ექსპორტის ბაზრის ჩაკეტვა სერიოზული პრობლემების წინაშე დააყენებს ადგილობრივ მწარმოებელს. რატომ მივედით აქამდე? რა თქმა უნდა, პირველმა ემბარგომ ჩემი ვარაუდით დადებითად იმოქმედა საქართველოს ღვინის ბაზრის განვითარებაზე და ის ხარისხი, რა ხარისხის ღვინის წარმოებაც დავიწყეთ ჩვენ ბევრად უკეთესია დღეს, გულისხმობ 2006 წლის ემბარგოს. ახლა ისე ვართ სიტუაციის წინაშე, როდესაც სერიოზულად დამოკიდებული არის ქალ და ეს არის დაახლოებით 200 მილიონიანი ბაზარი ვეკა. ანუ 200 მილიონიანი ბაზარზე დაახლოებით 70%-იანი წილი უჭირავს რუსეთის ბაზარს. არის ეს ცუდი? მე ვფიქრობ, რომ კი, რადგანაც აქაც სერიოზული ვერკეტი აქვს რუსეთის მთავრობას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მისი ერთი გადაწყვეტილების საფუძველზე შეიძლება ეს ბაზარი საქართველოს გაკეთდება განცხადებები, რომ აი თუ ეს სიტუაცია არ დასტაბილურდება, ეს არის პირდაპირი მუქარა. რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გავაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებდით თავის დროზე უკეთე კარგად, გულისხმობ იმას, რომ მეტი უნდა ვიმუშაოთ დივერსიფიკაციაზე. ძალიან ბანალურად ცხეს, მაგრამ აშკარაა, რომ მაგალითად დღესაც კი იგივე პოლონეთის ბაზარს, იგივე ჩინეთის ბაზარს არ უჭირავს 5%-ზე მეტი ჩვენ ექსპორტის კომპოზიციაში, როდესაც რუსეთს უჭირავს 70-მდე. ეს უნდა შეიცვალოს. აქაც როგორც აღმოჩნდა, ჩვენ ბიზნესის ლოგიკას გავყოთ, როგორც აღმოჩნდა, ქართველი მწარმოებლებისთვის დღესაც კი უფრო მარტივი ბაზარი არის რუსეთის ბაზარი, მარტივია იქ ადგილის დამკვიდრება და შესაბამისად ტრენდი ერთმნიშვნელოვანი იყო ტურიზმის ნაწილშიც, ექსპორტის ნაწილში, ღვინის ნაწილში. გეგმაზე ვსაუბრობ, თითქოს ხან ზოგჯერ მგონია ხოლმე ძალიან სუბიექტურად ვიტყვი, რომ ანუ ბიზნესმა ისწავლა, რომ ყოველდღე უნდა ელოდოს მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს რუსეთის მხრიდან. ეხლა ვსაუბრობთ გეგმაზე, როგორ შეიძლება რეაქცია გქონდეს. სხვათა შორის ძალიან მოგვაკლდა ამ დღეებში ამ გეგმასთან დაკავშირებით ხელისუფლების პოზიცია, რომელსაც უნდა ქონოდა თუნდაც მოკლე გზავნილი იგივე ბიზნესისათვის, რაზე შეიძლება იფიქრონ. ეს არ არის სამთავრობო გუნდის საკითხი, პოლიცსაბჭო იმართება ამ წუთებში, ესეც მინდა მაყურებელს უთხრა ქართული ოცნების ოფისში. არ ვიცი, რამდენად შეიძლება გეგმაზე მსჯელობდნენ, ან შეიძლება მხოლოდ პოლიტიკური თემა იყოს განსახილველი, მაგრამ შედეგებთან დაკავშირებით თუ საქმიანი დილის ეთერში რაიმე სახის განცხადება იქნება, აუცილებლად გავაცნობთ მაყურებელს, რაც შეეხება მთავრობის გეგმას. აი ხა ამ გეგმაზე მინდა გადავიდეთ. ისე მოგვიწია, რომ ბოლო დღეებია მედია და არასამთავრობო სექტორი, ბიზნესი და ზოგადად ამ სფეროში ჩახეტული ადამიანი უფრო მეც საუბრობს, ვიდრე სახელმწიფოს პოზიცია თუნდაც რაიმე ორი სიტყვით მოგვესმინოს. თქვენი ხედვით, არ ვიცი, შეიძლება მივეშველოთ აქედან ერთი-ორი სიტყვით, რაზე შეიძლება დაიწყოს მშობა და რა გეგმა შეიძლება დავსახოთ იმისათვის, რომ მოკლე და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მივიღოთ. ზიანი იქნება, ეს მხოლოდ ამ გადაწყვეტილების ამარო დავჩეთ, მაინც იქნება და მით უმეტეს მუდმივად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არ შეიძლება იყოს ბოლო, როცა საუბარი გვაქვს რუსეთზე. გეგმა, რომელთაც შეგვიძლია, რომ ჩვენი ეკონომიკა დავიცვათ და სტაბილურობა შევინარჩუნოთ რაღაც ფორმით, მაინც ან ზიანი იყოს მინიმალური. სოსო მოდი დავიწყოთ შენ ხედვაზე. ხო, თავიდან გაგვით ვახსენე, რომ სამწუხაროდ ჩვენ ხელისუფლებას ლიეტუვის და სხვა ქვეყნების ოფიციალურმა პირებმა დაასწრეს განცხადებები. ეს გამართლება არ არის, მაგრამ შაბათ-კვირა იყო და იმედია, რომ დღეს უკვე გაკეთდება განცხადებები. ხო, არ გვცალია ამისთვის სამწუხაროდ. მე ხალხში ვხედავ მზაობას, რომ აი რჩევებით ყველანაირად დაეხმარო მთავრობას, მაგრამ მთავრობისგანაც უნდა წამოვიდეს ამის. მე ვიცი, რომ მუშაობენ რაღაცებს ნამდვილად მუშაობენ, მაგრამ ჩვენ ხალხსაც სჭირდება რაღაცა იმის განცდა, რომ მთავრობა რაღაცას აკეთებს ამ მიმართულებითაც. პოლიტიკური კრიზისი არის ქვეყანაში, გასაგებია და ეს კრიზისი სასწრაფოდ გადასაჭრელია, იმიტომ რომ უკვე დრო არ აქვს დასაკარგი არაფრის, რა შეიძლება გააკეთოს მთავრობამ კონკრეტულად ამ ტურიზმის მიმართულებით. ხო, ალბათ სასწრაფოდ უნდა გაიზარდოს პირდაპირ შეხვედრებით, რეკლამებით ისევ ამ ქვეყნებში და ევროპაშიც და რაც ხდება სოციალური ქსელების მეშვეობით და ხდება CNN-ზეც გადის რეკლამა, მაგალითად ეს გადიოდა აქამდეც, ხო? ამ მიმართულებით კიდევ იქნება ტურისტული სექტორის წარმომადგენლებთან, ტურიზმის ადმინისტრაციის და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლების შეხვედრა და იმედია აქედანაც გვექნება უფრო მეტი ინფორმაცია. მე თათ უნდა გავაქტიურდეთ ყველა მიმართულებით და რაც სწრაფადაც იმიტომ ვლაპარაკობ, რომ უბრალოდ დასაკარგი დრო არ აქვს, რაც შეიძლება მეტი უნდა ვიმუშაოთ. მთავრობამაც, ხალხმაც, ბიზნესმაც, ყველამ
უნდა გავითავისოთ, რომ ეს ჩვენი გასაკეთებელი საქმე არის. ეხლა 1%-იან შეინერლებაზე ეკონომიკური ზრდის რომ საუბრობ, თითქოს არაფერია 1%, მაგრამ ძალიან ცუდად არტყამს ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს, ყველაზე დაბალ შემოსავლიან ჯგუფებს აჭარაში. ტურისტულ ნაწილში გულისხმობ მარტო. ტურიზმის წილი ზოგადად ეკონომიკაში ძალიან დიდი არ არის. ჩვენ დეკლარირებულად ხო, დეკლარირებული მიმართულება გვაქვს, რომ ტურიზმი არის ჩვენ პრიორიტეტი, გასაგებია, მაგრამ სხვა მიმართულებების განვითარებაც უნდა ვიფიქროთ. აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, უბრალოდ ეგ მოკლევადიან პერიოდში ხა ვერ მოხდება, ეგ არის ამბავი. სხვა იგივე სოფლის მეურნეობის პროდუქციის გატანა რუსეთში, რაც კომფორტულია და ისტორიულად მოყვება, ეს არ არის გამოსავალი, ანუ ეს არ არის ჩვენი მდგრადი განვითარებისთვის კარგი. თუმცა ეხლა საჩქაროდ არის რაღაცეები გასაკეთებელი, სასწრაფოდ, ყველანაირად უნდა ვეცადოთ მართლა ყველამ თითო ორი ნაცნობი ჩამოვიყვანოთ და ვაკეთებთ უკვე ვისაც რა შეგვიძლია, ხო? ყველაფერი ჩვენთვის იქნება შეღავათი და იმ ხალხსაც, რომლებმაც შეიძლება აქციებიც მოაწყვეს, იმიტომ რომ იმათ მართლა გმირობას ვერავის მოუთხოვთ რა და პატრიოტიზმს, იმიტომ რომ ვალები აქვთ აღებული, ოჯახი აქვთ სარჩენი, ასე შემდეგ, იმათაც უნდა დავანახოთ, რომ მთავრობაც და ხალხიც როგორც შეუძლია გვერდში უდგას და რაღაცნაირად ეხმარება. მართლა შეგვიძლია ჩავიდეთ ბათუმში უფრო მეტად ევროპაში. ჩემი აზრით აქ სამწუხაროა როგორ მოხდა ეს, მაგრამ სასიხარულოა რომ ჩემი აზრით მოხდა ეს. ჩვენ კიდევ ერთხელ ცხადად დავინახეთ, რომ რუსეთი როგორც ოკუპანტი ქვეყანა შეუძლია რუსეთს როგორც ოკუპანტ ქვეყანას ყოველთვის, ყოველ წუთას დაიწყოს კამპანია, რომელიც პირდაპირ დაარტყამს ჩვენ ეკონომიკას. ეს ამის რისკი და ამის შესაძლებლობა აქვს მას ყოველდღე, რადგანაც იქ არ არის საბაზრო ეკონომიკის ის ხარისხი, რომელიც ამას შეუძლებელს გახდიდა და შესაბამისად ის რომ დღეს ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ, უკვე დადებითი მოვლენა. რადგანაც ყველა მნიშვნელოვანი ინდიკატორს დავაკვირდებით, ანა ყველგან დამოკიდებულება რუსეთზე იზრდება. ეს არის ექსპორტის ბაზარი, ეს არის ტურიზმი, ეს არის სხვა მნიშვნელოვანი ჩამოთავოთ ჯამში ღვინო, ტურიზმი, სოფლის მეურნეობა და ნუ ხო ტურისტთან დაკავშირებული ესე ვთქვათ სასტუმროები, რესტორნები, ნაწილი ეკონომიკისათვის შეიძლება რა არის იციან აქ პრობლემა ჩემი ვარაუდით მოვდუნდით როგორც სახელმწიფო მოვდუნდით იმ ხრივ რომ მზარდი ბაზარი იყო ტურიზმი რომელიც ყველას ხონდა ესე ვთქვათ ტურიზმი იზრდება, ნამდვილად იზრდებოდა, შემოსავლები იზრდებოდა ტურიზმიდან და დიდი წილი ეკონომიკური ზრდის მოდიოდა ზუსტად ამ სექტორის წარაბზდაზე და ამ მოდუნების უკან ვერ დავინახეთ რომ ზრდის ერთ-ერთი მიზეზი ამ შემთხვევაში იყო სწორედ ის რომ ნაკადები რუსეთის ფედერაციიდან იზრდებოდა და შემოსავლები იზრდებოდა. მეორე ნაწილი არის კიდე რომ ჩვენ მხოლოდ იგივე ტურისტული ნაკადების ზრდით არ შეგვიძლია რომ დავაკომპენსიროთ ეკონომიკაში შემოსავლები. იგივე ჩვენ საუბრობთ რომ ტურიზმი იზრდებოდა მათ შორის პირდაპირ უცხოური ინვესტიციის კლების ფონზე ეს თითქოს თანხმობრივად რაღაც ნაწილში ბალანსებდა. ანუ ტურიზმი გამოგვიკლო აღმოჩნდებოდა რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციის კლებმა ჩვენ ძალიან სერიოზულ კრიზისში შეგვიყვანა. დღეს რა შეიძლება იყოს თუნდაც ეხლა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების პრივატიზების ნაწილში გასააქტიურებლად რომ რაიმე ფორმით იგივე ვალუტის შემოდინება გაძლიერდეს. ანა ძალიან მარტივად მაპატიეთ რომ ძალიან ტიპურ ეკონომიკურ რაღაც სიტყვით გამოვალ, მაგრამ რეალურად ჩვენი ეკონომიკის კონკურენტუნარიანობის ხარისხი არ იძლევა ჯერ შესაძლებლობას რომ ერთი მხრივ ჩვენი პროდუქტები უფრო მეტი წილი გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე და უფრო მაღალი ძვირადღირებული ტურისტული მომსახურება შევთავაზოთ ევროკავშირის ქვეყნების მოქალაქეებს, რომ ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში და აქ გაატარონ მაგალითად მათი შვებულება. ეს პირდაპირ მეტყველებს ქვეყნის დაბალ კონკურენტუნარიანობას. ის თუ დაიზრდება, მოდუნებულზე თქვა ამაზე არ მუშაობდით? ამ წლების განმავლობაში მუშაობდით ამაზე? მუშაობთ, მაგრამ არასაკმარისად ბექა, არასაკმარისად. იგივე ევროკავშირზეც ვიტყვით, ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ მაინც ვიტყვი, რა რომ ჩვენ რო ვლაპარაკობთ, რომ ევროკავშირზე გაგვაქვს მეტი პროდუქცია, ვიდრე მაგალითად რუსეთის ფედერაციაში, უნდა რომ ჩავიხედავთ სტატისტიკაში, ვნახავთ რომ რო გამოვაკლოთ ევროკავშირის ქვეყნებს, ბულგარეთი და რუმინეთი, სადაც ძირითადად სპილენძი, აზოტოვანი
სასუქი და ასე შემდეგ, ანუ სტანდარტული ჩვენი საექსპორტო პროდუქტები გადის, აღმოჩნდება, რომ ამ ორ ქვეყანას თუ გამოვაკლებ ევროკავშირის ქვეყნებს, რუსეთში სადაც 40%-ით მეტი არის ექსპორტი, ვიდრე ევროკავშირის დანარჩენ რამდენი ქვეყანა არის. 20, არ ვიცი, დიდ ბრიტანეთის გათვალისწინებით, ხო? არ ვიცი, ბოლომდე რამდენად, მაგრამ შესაბამისად, ისეთ მინდა რომ ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვსარგებლოთ ვერც DCFTA-ით, ანუ თავისუფალი ვაჭრობის მოდელით ევროკავშირთან, იმ მასშტაბითაც უნდა ვსარგებლობდეთ. ეს პირდაპირ დამოკიდებულია ჩვენი ბაზრის კონკურენტუნარიანობასთან, ჩვენი პროდუქტები ჯერ ვერ ახერხებს დაიმკვიდროს თავი ევროკავშირის ბაზარზე. ეს რაც უფრო მალე მოხდება, მით უკეთესია, სხვა შემთხვევაში მუდმივად ერთი ბრძანება, ახლა ვხედავთ კრემლს, ერთი ბრძანება, რომელიც დაიწერება იქ, საკმარისი იქნება, რომ მთელი ქვეყანა როგორც მინიმუმ შეაშინოს, რომ დაიწყება ეკონომიკური კრიზისი, ან მაქსიმუმ შეიძლება მართლა ეკონომიკური კრიზისის გამოწვევი იყოს. ეს უნდა იყოს. და რომ არ იყოს, მე მინდა ისე ნაწდაობნესო და შენთან ერთად შენ ნაწილით დავასრულოთ. მოდი ეს ბლოკი გარდა ტურიზმისა, რითი შეგვიძლია რომ ჩვენ ბალანსი მოვძებნოთ თუნდაც ზრდის მიმართულებით. ვახსენეთ წაღა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, პრივატიზება იქნება ეს თუ სხვა მიმართულებები, რა ბერკეტი და შანსი გვაქვს. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდა, რა თქმა უნდა, ყველაზე შედეგის მომტანი იქნება, უბრალოდ არ არის ადვილად გასაზრდელი, ხო? არ არის ადვილად გასაზრდელი და იქნებ ჩამორჩენა გვაქვს იმ გეგმისა, რომელიც მათ შორის წლის დასწრებში იყო ბალანსი. პლუს პოლიტიკური არასტაბილურობა ქვეყანაში და მთავრობის სიჩუმე ამ ყველაფერზე ცუდ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ ყველა უყურებს ამას, ხო? ყველგან ნიუსებში ვართ, ყველა აკვირდება და ეგ არის ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი, რაც მალე დასტაბილურდება ქვეყანაში სიტუაცია და რაც უფრო შვიდად ვიქნებით, უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობა გვექნება და რაც უფრო სწორ გზაზე ვიქნებით მდგრადი განვითარების მიმართულებით რა და არ ვიქნებით ესეთი მიმართულებით, რომ რაღაცა მარტივი და ინვესტიციებისთვის მათ შორის ყოველთვის არის რუსეთი როგორც მეზობელი ფაქტორი, როდესაც ინვესტორებზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ზრდის საქართველოში რისკებს მიუხედავად იმისა, რომ თქვა იგივე ბიზნესის კეთების კუთხით მე-6 ადგილზე ვარ, ძალიან ბევრი დადებითი შეფასება არსებობს, სასამართლო და სხვა გამოწვევები რჩება, მაგრამ მათ შორის აი სწორედ აგრესორი ქვეყნის მეზობლობა არის საქართველოსთვის პრობლემა მსხვილი საინვესტიციო, თქვათ, კომპანიებისათვის. აი ამ ნაწილში ეს გზავნილი მოქმედებს და იმუშავებს თუ არა? ცხადია პრობლემა არის და მით უმეტეს ინვესტორებიც არა რუსეთთან ამ შემთხვევაში სხვა ქვეყნებიდან ხედავენ რომ რუსეთთან აი რაღაც პრობლემები შეიქმნა და ეს პრობლემები თან სულ არსებობს. ამიტომ ერიდებიან რაღაცა გრძელვადიან დიდ ინვესტიციებს, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რომ რუსეთი არ არის საიმედო და სტაბილური მეზობელი. რუსეთის არსებობა ჩვენ მეზობლად თავარი საფრთხე არის ინვესტიციების. ვიცით, მაგრამ გავიწყდება ხოლმე. პოლიტიკის დონეზე მე ვფიქრობ, მე მაინც კიდევ ერთხელ გავმეორდები, მაგრამ ხედავ ამაში პოზიტივს რა. პოლიტიკის დონეზე ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ ჩვენი ორიენტირი უნდა იყოს დასავლეთი, ჩვენი ეკონომიკის ექსპორტო ნაწილის ორიენტირი უნდა იყოს დასავლური ბაზრები და მთელი პოლიტიკა უნდა იყოს ამაზე მიმართული. ის რომ მოვდუნდეთ და უბრალოდ ყოველ წელს 20%-ით მეტი რუსეთიდან ტურისტის იმედად იყოს საქართველოს ეკონომიკა, ეს უნდა დამთავრდეს. ხო, აი ეს თუ დამთავრდება და ჩვენ მოვახერხებთ სხვადასხვა სექტორში, სადაც გვაქვს კონკურენტუნარების რაღაც დონე, მის გაზრდას, ეს იქნება მთავარი პოლიტიკა. აქედან გვავიწყდება ხოლმე. არა, ზუსტად ეს არის, რადგანაც ეს გვავიწყდება, კარგია რომ ეს შეგვახსენებენ, მით უმეტეს თუ შეგვახსენებენ პირდაპირ მოსკოვიდან. და ჩვენ მოვახერხოთ რომ ამას გავამკავდეთ. მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. სოსო ბერიკაშვილი, კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანი და გოგა ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. ამ საუბარშიც ვახსენეთ რამდენჯერმე რომ სწორედ პოლიტიკა არის მნიშვნელოვანი და ხელისუფლებისგან ველოდებით მათ შორის იმ გეგმის გახმოვნებას, რომლითაც ისინი ამ გადაწყვეტილებებზე აპირებენ რეაგირებას. ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენებთ, რომ რამდენიმე წუთში თუ გვექნება ამის შესაძლებლობა და თუ იქნება რაიმე სახის კომენტარი, აუცილებლად შემოგთავაზებთ ამ განცხადებებს, მაგრამ ამ დროისათვის ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გაფართოებულ ფორმატში მიმდინარეობს საპარლამენტო უმრავლესობის ხდომას კი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი ხელმძღვანელობს და ესწრებიან პარტიის გენერალური მდივანი კახაკალაძე, აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კოპახიძე, პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და მინისტრთა კაბინეტის რამდენიმე სხვა წევრი დეპუტატებთან ერთად. თუ გაკეთდება მოგვიანებით განცხადება, ამ განცხადებებს აუცილებლად საქმიანი დილის ეთერში შემოგთავაზებთ, თუ არა ტელეპირველის საინფორმაციო სამსახურის გუნდი მუშაობს იმისათვის, რომ მუდმივად იყოთ ინფორმირებულები და აუცილებლად სიახლეებს არ მოგაკლებთ არც BMG-ზე. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით
მოგვიანებით ვაგრძელებთ თემაზე საუბარს რუსეთის ტურისტული ემბარგოს გავლენაზე ვისაუბრებთ უკვე ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებისაგან. ამ დღეებში გერგის საკაცემ ერთი ძალიან კარგი პოსტი დადო და გადაცემის ბოლოს ამ გამოთვლებსაც გაგიზიარებთ. რუსულმა ტუროპერატორებმა საქართველოს პაკეტებში მხოლოდ 2018 წლის აგვისტოში შეიყვანეს. მანამდე რუსულ ტუროპერატორებში საქართველოს მხოლოდ აფხაზეთით იყო წარმოდგენილი. რუსეთი კი ამ ნაწილში აგრძელებს თავის პოლიტიკას. შეიძლება იხილეთ კიდეც არაერთი განცხადება რუსი პოლიტიკოსების მხრიდან და ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დროებითად დასახელებული განკარგულება დროებითი არ იქნება, ვიდრე ესეც პუტინის გადაწყვეტილებით არ შეეცვლება გააჩნია როგორ ხასიათზე გაიღვიძებს. აქაც კარგი სატესტო ნაწილი გვაქვს, თუმცა ყველაფერი როგორც გითხარით დათვლადი არის და შეგვიძლია ეს რიცხვები კი ასეთ მონაცემებში ჩავშალოთ. სტატისტიკა ასე გამოიყურება. ერთი რუსი ტურისტი საქართველოში ვიზიტზე საშუალოდ 1350 ლარს ხარჯავს, ამერიკელი 3047, ბრიტანელი 3189 ლარს, ისრაელიდან ჩამოსული ტურისტი 2047 ლარს, უკრაინიდან 1659 ლარს, ირანი 2071, გერმანია 2046, ესპანეთი 2551 და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს რიცხვები არ ნიშნავს იმას, რომ ტურისტული სექტორი არ დაზარალდება იმ გადაწყვეტილებით, რომელიც რუსეთის პრეზიდენტის მიერ არის მიღებული, მაგრამ ეს რიცხვები დაგვეხმარება იმის გამოთვლაში, დაახლოებით რა მოცულობის ზარალი შეიძლება მივიღოთ და რა გვაქვს ასანაზღაურებელი. გამოწვევები, რომელიც ტურისტულ სექტორს აქვს და ის შესაძლებლობები, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი ამაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ შემდეგ სტუმრებთან. საბა კიკნაძე, კავკასიის ტრაველის დირექტორი და ბატო ასთაშვილი, ჰელისკი ჯორჯიას დამფუძნებელი არიან საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბევრს ვსაუბრობთ, ბევრი ვისაუბრეთ ამ ეთერშიც და გასულ 3 დღის განმავლობაში ბევრი ენთუზიაზმით სავსე თუ გარკვეულ ანალიზზე დაფუძნებული შეფასებები და პროგნოზები მოვისმინეთ. უშუალოდ თქვენი სექტორის წარმომადგენლების პოზიცია მინდა მოვისმინოთ პირველ რიგში რამდენად არის ქართული ტურისტული სექტორი, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ რუს ტურისტებზე დამოკიდებული და არის თუ არა ეს აუნაზღაურებელი მიმდინარე წელსვე გრძელვადიან პერსპექტივაში, რომ ეს აუცილებლად ანაზღაურებადი იქნება, ამაში დარწმუნებულები შეიძლება ვიყოთ. 2019 ზაფხულის ტურისტულ სეზონზე ვკითხულობ. კეთილი, მოკლედ, რაც შეეხება მიმდინარე სეზონის დროს, ანუ რა გვექნება პრინციპში დანაკლისები, შეგვიძლია რეალურ ციფრებშიც ვნახოთ, არაერთი სტატისტიკა დაიდო და თუ გადავხედავთ დღეის მდგომარეობით რა გვაქვს აქტივობა რუსული ბაზრიდან, ეს არის საქართველოში უკვე შემოსულია დაახლოებით 550,000 ადამიანი მაისისთვის მონაცემებით, წლის ბოლომდე სავარაუდოდ გათვლა იყო დაახლოებით 2 მილიონ ადამიანზე. მინდა ვთქვა, რომ ერთი ხელის მოსმით, ანუ 100%-ით დღეიდან ნაკადი არ შემცირდება, რა თქმა უნდა კლება იქნება, მაგრამ არ შემცირდება. რა თქმა უნდა, არანაირად.
პლუს ამას ამის ფონზე სავარაუდოდ წლის ბოლოს რუსული ბაზრიდან, აი უხეშად რო გავთვალოთ, დაახლოებით მილიონამდე ადამიანი მაინც შემოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსული ბაზრიდან შეიძლება გქონდეს დაახლოებით 50%-იანი კლება. ეს 50%-იანი კლება საერთო სტატისტიკაზე ისევ ციფრებს თუ გადავხედავთ და შაშანდეს სტატისტიკას მოვიშველებთ, დაახლოებით 8 მილიონი ნახევარი ადამიანი იყო, წელს 9 მილიონს ვიზიტორს ველოდებოდით და უხეშად იქნება ალბათ სადღაც კლება საერთო ჯამში -7-8% მოსალოდნელი საერთო რაოდენობის. ანუ საერთო ჯამში ჩვენ წელი შეიძლება დავამთავროთ ტურიზმის ზრდის +1-2%-ით, ან შეიძლება მინუს მაჩვენებელიც გქონდეს, მაგრამ ალბათ საერთო ციფრი უხეშად იქნება 8 მილიონზე მეტი და ჩვენ თუ შევადარებთ ისევ ჩვენს უახლოეს წარსულს, მაგალითად 2014 წელს, 2012 წლიდან დაწყებული ყველაზე პიკი უარყოფითი მაჩვენებლების ჰქონდა 2012 წელს, ქვეყანამ დაამთავრა 2.7%-იანი ზრდით. ეს იყო პირდაპირ ასე ვთქვათ, თავრობის, დაუდევრობის და უპასუხისმგებლობის შედეგი. ამაზე არაერთხელ გვილაპარაკია თავის დროზევე, იმიტომ რომ ეს იყო პროგნოზირებადი და მაშინ ეს 2%-იანი ზრდა რო ქონდა და ჩვენ რო ვაკრიტიკებდით და მაშინ მართლა ძალიან მდგომარეობაში იყო ტურიზმის ინდუსტრია, იმიტომ რომ მოლოდინები იყო ორნიშნა მაჩვენებელი, ჩამოვარდა 2%-ზე და მაშინ საქართველოში შემოვიდა დაახლოებით 5 მილიონამდე ვიზიტორი. დღესდღეობით როგორც არ უნდა დამთავრდეს, ან სულ 100%-იანი წვეტა გქონდეს რუსული ნაკადიდან, მაინც უფრო მეტი ვიზიტორი შემოვა დაახლოებით 7.5-8 მილიონამდე, თეორიულად, პრაქტიკულად კიდევ უფრო მეტი. აქედან გამომდინარე, ეს არანაირ დიდ დარტყმას არ მიაყენებს ინდუსტრიას. ჩვენ საუბრობთ ატოს საერთო ჯამზე, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, როცა უნდა განვიხილოთ ეს უკვე იმ ადამიანების ხარჯზე, იგივე ტუროპერატორები იქნებიან, ის ადამიანები, ვინც ბიზნეს აქირავებენ სეზონურად, თქვათ, შავი ზღვის პერიოდში. საწავა, რომელ, ასე ვთქვათ, მიმართულებაში ტურიზმის ვის დააზარალებს პირველ რიგში. სამწუხაროდ დღესდღეობით არსებობს არაერთი კომპანია, არაერთი ფიზიკური პირი, ინდივიდუალური მეწარმე, რომელიც მხოლოდ რუსულ ბაზარზე მუშაობს. რა თქმა უნდა, მათ ეს დაარტყავს, ეს ცალსახაა. მაგრამ დღევანდელი ტურისტული ტრაფიკი იძლევა იმის საშუალებას, რომ სწორედ ეს დანაკარგები გადანაწილდეს. აქედან გამომდინარე, ძირითადი დარტყმა იქნება ისევ შავი ზღვის პირეთზე, ისევ იქნება მცირე და საშუალო ბიზნესზე, მაგრამ ხაზგასმით მინდა ვთქვა, ეს არ არის ისეთი დანაკლისი, რომელიც ან კრიზისში, ან რაიმე ფუნდამენტურ ზიანს მიაყენებს ქართულ ეკონომიკას. ბატონ საბა, თქვენც ვთქვათ, დასაწყისში შეფასება მინდა გთხოვოთ, აი ამ მოცემულობის ამაშიც ვარ პროგნოზები და შემდეგ კონკრეტულად დღეების განმავლობაში საკმაოდ პროფესიონალური და ისეთ კვალიფიცირებული შეფასებები ეძლევა და ამ სიტუაციას ყოველგვარი ემოციური, ასე ვთქვათ, ფონის გარეშე. აბსოლუტურად ობიექტური იყო შეფასებები, გამოვყოფ ზოგადად პოსტულატი ესეთია, რომ რუსეთის ტურიზმზე შეჯდომა, ასე ვთქვათ, შეამცირა ხარისხი. პროფანაცია გაუკეთა ხარისხი ამ პერიოდს საერთოდ საქართველოს ტურიზმის ისტორიაში ვეძახი ჩემთვის მწვანე ჩურჩხელების პერიოდს. ახლა წარმოგიდგენიათ თქვენ ქვეყანა საქართველოს გეგონათ, როდესაც მწვანე და ცისფერი ჩურჩხელები გაიყიდებოდა. აი ეს არის სწორედ რუსული ტურიზმის გავლენა. ეს არის ის, რაც ასე ვთქვათ ჩემს პირად უკან გაწყობას და საერთოდ უარყოფით გაწყობას იძლევა, იმიტომ რომ საკმაოდ დაბალი მოთხოვნის, საკმაოდ ასე ვთქვათ კულტურულად დაუბალანსებელი, საკმაოდ პროფანაციული პროდუქტის მოთხოვნა და შეთავაზება ერთმანეთს ტაშისკვრით შეხვდა რა. ძალიან ბევრი მიმწოდებელი და ოპერატორი იქნება ეს თუ ინდივიდუალური მეწარმე, რომელიც რაღაცა პროდუქტს აძლევს ხიქტიდან დაწყებული იმით, აი ამ ფერხულში ჩაება და სამწუხაროდ მივედით იქ, სადაც მივედით, როდესაც გარკვეულწილად დამოკიდებულება შეგვექნა. ახლა ჩემს პირად ბიზნესებზე ჩვენ ბევრი კომპანია, რამდენიმე კომპანია ჰოლდინგში მე მაგალითად აბსოლუტურად დაცული და დაზღვეული ვარ, იმიტომ რომ 30 წელი ამ ბიზნესში ვარ და როდესაც ჩვენ ბიზნესი დავიწყეთ რუსეთზე და არც ახლა რუსეთზე რატო არ გაგვიკეთებია თელს ჩემს ბრუნვებში რუსეთის ბიზნეს ალბათ კი დანამდვილებით 7-6% აქვს. აქედან ყველა ვარიანტი შევინარჩუნებთ ნახევარს, ბრუნვას ვამბობ. მოგება კიდევ გაცილებით ნაკლები, იმიტომ რომ მოგების რაციო ნაკლებია შედარებით, ვიდრე კანადასთან თუ იაპონიასთან თუ ასე.
და ალბათ ნახევარზე, აი როგორც ხდება, ნახევარ შევინარჩუნებთ, რომ ჩემი კლიენტები, განსაკუთრებით ჩვენი ხალხი, ისინი პრინციპში პუტინის გაურბიან და არა პუტინის ჭკუასი არ დადიან. მოდი ესე ვთქვა, ნუ მეტესი წილი ახლა შეიძლება ყველაზე ვერ ვიტყვით. საერთოდ ძალიან ბევრი უარყოფითი ფაქტორი გამოდის. აბა ვკითხოთ ბატონო დათო ლორთქიფანიძეს, არ ვიცი, მუზეუმს ზოგადად და ქვეყნის კულტურულ, ასე ვთქვათ, ნახოთ ერთი რამდენი არის წილი რუსეთის ტურისტების, რუსის ტურისტების ჩვენს იმაში და შევადაროთ ჩვენი კულტურული ძეგლების. იქ დათვლილია და დათვლადი არის, რომ რუსი ტურისტები მსგავს, თქვათ, აქტივობებში არ ებმებიან და მათ შესაბამისად გაიზიარა ჩვენი ისტორია, კულტურა, მათი მოთხოვნაც პროფანაციულია. მე იცით რა არის, არ მინდა რაღაცა რუსოფობურად წარმოდგეს ჩემი საუბარი, მაგრამ იმდენად დიდი განსხვავება, იცით რა, როდესაც ვიღაც ემსახურები, გიხარებ, რომ ჯელტმენს ემსახურები და ჯელტმენი ხარ და ყველა სხვა შემთხვევა მოდით ესე ვთქვათ რა ამ ეტაპმა შეიძლება ჩემს ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ რუსეთის რეალობაში საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა შეიძლება მსოფლიოში ჩვენი აი ესეთი კეთილგანწყობის ზოგადად სტუმართმის მიმართ სადაც ისინი გაცილებით ნაკლებად ან თითქმის არ გზნობდნენ თავს რუსულ სიტყვას მოვიშველიებ ისგოეთ იმიტომ რომ მე მახსოვს დრო 10 წლის წინ უკვე ავსტრიის სასტუმროების მფლობელებს რომელსაც პირადად ვიცნობ ჯგუფმა ერთმა კლასტერმა გადაწყვიტა რომ სასტუმროებში რუსული ბაზრისთვის არ დაეთმოთ რაღაცაზე მეტი წილი თქვა 7-8%-ზე მეტი ოთახების რაოდენობა და არავითარ შემთხვევაში ერთ სართულზე არ მიეცათ რატომ ამოასხათ კისერში, იმიტომ რომ სავსე იყო. ალბათ ეს არ უნდა დაგვიწყებოდა ჩვენი წლების განმავლობაში, მოდი ესე ვთქვათ, ეხლა რაღაცნაირი გადახტომა მოხდა, აი პირდაპირ თავი მთელი საქართველო აღტაცებული თუ რაღაც დირექტივა იყო, მთელი სახელმწიფო სტრატეგია იყო, რომ რუსეთი უნდა გახდეს ჩვენი რაღაც საფუძვლის გარეშე, რაღაც უახლოესი მეგობარი და ამოვიღოთ პრობლემებს. ძალიან საინტერესო მონაცემები გითხარით თქვენი კომპანიის შესახებ. ამობთ რომ 7% არის მხოლოდ 6-7%. მაგრამ ეს არის ბრუნვა და სუფთად მოგებაში ეს წილი გაცილებით ნაკლებია. აი აქედან გამომდინარე იმ ტურისტული კომპანიებისათვის, იმ თქვათ კომპანიებისათვის ზოგადად იგივე ეს იქნება თქვათ სასტუმროების ქსელთან შემდეგ, რომელი ქვეყნის ტურისტებზე შეიძლება რომ სახელმწიფო და ცალკეულმა ტურისტულმა კომპანიამ მუშაობა დაიწყონ, რომ რაღაცა ფორმით ორი სიტყვით ვეცდები ჩემი ხედვა გაგაცნოთ რა ფაქტორებმა განაპირობა. სახელმწიფოს ასე ვთქვათ მონდომებამ რომ რუსეთი გახდარიყო თავარი ჩვენი ასე ვთქვათ სოციალური პარტნიორი ტურიზმის სოციალური გარემოს ასე ვთქვათ თამაშებია და ერთი მეორე რაც უნდა მოენდომებია ამ სახელმწიფოს პუტინმა გადაწყვიტა რომ საქართველოში დღეს უკვე მეგობრული მთავრობა და არიქა წადით გამოაცხადა არც ერთი კაპიკი ჩვენს მიერ დახარჯული თუმცა მილიონები დავხარჯე და სწორედ მაგას ვიძახდი ყოველთვის არ არის ამ მილიონების ხარჯვა იმიტომ რომ რუსეთში მარკეტინგი და პიარი არ კეთდება შენგან კეთდება პუტინისგან და ზახარჩენკო თუ რა ქვია რაღაც ქალი ვიყავთ ხოლმე რაღაც და ასე რომ თუ ვიღა პესკოვისგან ასე რომ თუ გაიცემა დირექტივა ყველა დაიწყებს კარგად წერას და თუ არ გაიცემა ეს დირექტივა ვერცეთ ჟურნალში და გაზეთში და ტელევიზიაში ვერ მოხდა ეს ნაწილი წეგან წინა და ასევე ფაქტორი იყო რუსული ენა ქართველებმა ბოლო 7-8 წელი არ ვიცი რამდენი ხანია მაგრამ ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით დავიწყდათ ანუ აღარ აქცევენ ყურადღებას იმიტომ თავარი საკომუნიკაციო ენა თანამედროვე საქართველოსთვის თუ ჩვენ გვინდა ცივილიზაციის სამყაროსთან ვიყოთ უნდა გამხდარიყო ინგლისური უამრავი მილიონობით ხალხი მუშაობდა რუსეთში მათ ჰქონდათ დაბალი ბარიერი ენის თვალსაზრისით დაბრუნდნენ უკან შეიძლება ერთი თვით ადრე მშენებლობაზე მუშაობდნენ დღეს გიდები გახდნენ და ტუროპერატორები ამაში ცუდი არაფერი არ არის უბრალოდ ამ ყველაფერს სახელმწიფო და პოლიტიკოსები გარკვეულწილად ჯებირებში უნდა სვამდნენ რაღაც მიმართულებას აძლევდნენ როგორც კი აღარ არის საქართველოში მასწავლებლები ინგლისურის როდესაც ბავშვებმა ეცია რომ შეუძლია სიღნაღში რუსული ისწავლოს იმიტომ მწვანე ჩურჩხელა და რაღაცა ფალსიფიცირებული ისა რა ქვია სტალინის და პუტინის გამოსახულებით არყები გაყიდოს
და ეს შეიძლება გააკეთოს ფანტასტიკურად რუსულად და აღარ სწავლობს ინგლისურს, ხო? ეს საერთო პოლიტიკის ნაწილი და მოდი საერთო ხედვაზე და პოლიტიკაზე მინდა რომ ვისაუბროთ ბატონო თქვენთან. დღეს იქნება როგორც ვიცი ტურიზმის ადმინისტრაციის შეხვედრა ტურისტული სექტორის წარმომადგენლებთან. არ ვიცი თქვენ იქნებით თუ არა ამ შეხვედრაზე, მაგრამ თქვენ როგორ ხედავთ თქვენც ახსენეთ და წინა ბლოგშიც თქვი რომ საკმაოდ ბევრი დაიხარჯა რუსულ ბაზარზე მარკეტინგული კამპანიისათვის გასულ წელს განსაკუთრებით ჩაშანდელი 2018-ის წელი გამორჩეოდა მე მგონი ამ თანხის მოცულობაში თქვენ როგორ ხედავთ როგორ უნდა შეიცვალოს სტრატეგია ხელისუფლების მხრიდან იმიტომ რომ მაინც ჭირდება ამას ერთიანი მმართველი რომელიც ერთიან თქვა სტრუქტურირებულ მარკეტინგულ კამპანიას აწარმოებს ქვეყნისათვის დიახ უბრალოდ სამ კონკრეტულ პასუხს გაგცემდით ერთს დავამატებ დღეს დღევანდელ მდგომარეობაში ქართული სახელმწიფო ან თუნდაც მმართველი გუნდი ვერნერ ქმედით ნაბიჯს ვერ გადადგავს და ვერც წყვეტთ ვერაფერს რუსულ ბაზართან მიმართებაში და ერთის მხრივ პრინციპში დავამშვიდებდი კიდე იმ კომპანიებს რომლებიც მხოლოდ რუსულ ბაზარზე მუშაობს და ვიტყოდი იმას რომ ამ ქმედებით ამ სანქციით რომელიც უკვე საქართველოს დაედო რუსეთის მხრიდან ეს არ იყო ფართომასშტაბიანი ეკონომიკური საქცია და ეს კარგად უნდა გვესმოდეს. ეს არ არის რაიმე სახის სასაზღვრო კონტროლის გამკაცრება. ეს არის ცალსახად რუსეთის მხრიდან, ასე ვთქვათ, სოციალური ტესტი ქართული საზოგადოების რა რეაქცია მოყვება რუსული ბაზრის ნაწილობრივ ჩაკეტვას. ეს ზუსტად ისეთივე ტესტია, როგორც შეიძლება რამოდენიმე კვირის წინ ნახეთ პატრიოტთა ალიანსის აქციები ამ აზერბაიჯანის საკითხის გარშემო იყო ამ კომბლიანების აქციები და ასე შემდეგ. ზუსტად ანალოგიური ტესტია, იმიტომ რომ რუსეთის ესტაბლიშმენტი ცდილობს თვალნათლივ დაინახოს რა არის საფუძველი მისი პოლიტიკის დასაყრდენად ქართულ სოციალურ სფეროებში. ანუ სწორედ იმიტომ რომ არ გამკაცრებულა არანაირი სასაზღვრო და ასე ვთქვათ სავიზო რეგულაციები ან დამატებით რაიმე ბერკეტი არ ყოფილა, ეს ნაკადებს არ შეამცირებს, მაგრამ საგრძნობლად არ შეამცირებს და აქედან გამომდინარე, ეხლა რაიმე ასე ვთქვათ, კონტრქმედებებზე საუბარი სავარაუდოდ დროულია, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ეს არის გაკვეთილი ქართული პოლიტიკური ჯგუფებისთვის. ჩვენ წლებია ვამბობდით, აი სავამაც არაერთხელ ახსენა, ამდენი თანხის დახარჯვა რუსულ ბაზარზე იყო უაზრო, ეს იყო ბიუჯეტური სახსრების უაზრო ყრა, იმიტომ რომ იქ სამწუხაროდ წვითავს იქაური პოლიტიკური ჯგუფი და იქაური პოლიტიკური დოქტრინა ვინ წავა საქართველოში და რა ნაკადით წამოვა და რა მნიშვნელობა ჩვენ დავხარჯავთ 200,000 თუ 2 მილიონს რუსულ ბაზარზე შედეგი საბოლოო ჯამში მაინც ერთი და იგივე გვექნება. მადლობა, საცხორ ჩვენ დრო მოიწურა. მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გზავნილების საუბრისთვის. სავაკ იკნაძეს კავკასიის ტრაველის დირექტორს და ვატო ასტაშვილს ჰელსკი ჯორჯიას დაფუძნებელს მასპინძლობით საქმიანი დირის ეთერში. დღევანდელი გადაცემის ძირითად თემას აუცილებლად გავაგრძელებთ ყველა სხვა ეთერში, მათ შორის საქმის კურსის ეთერებში და ხვალინდელ საქმიან დილაშიც. დარწმუნებულია რომ საინტერესო ამბები გველოდება და რა თქმა უნდა როგორც დავაანონსე, ყველა ის გამოხმაურება, რომელიც იქნება ოფიციალური წყაროების მხრიდან ჩვენს გვერდზე იქნება ასახული და შეგიძლიათ გაეცნოთ მას. მე გემშვიდობებით ბედნიერ დღეს გისურვებთ ხვალინდელი სვაზე შეხვდებით ერთმანეთს.